წავედით, ეთერში ვართ, ეთერში ვართ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და ეს არის ქართული YouTube-ის მაფია. ერთი კვირის შემდეგ კვლავ შევიკრიბეთ თქვენთვის, იმისთვის, რომ მაფიოზობანა ვითამაშოთ ერთად და ძალიან მაგარი თამაშები გაჩვენოთ. ხო, თქვენ აუცილებლად დალაიქეთ, აღწერაში არის ყველას ლინკი, აბსოლუტურად გამოიწერეთ არხები, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული და ამას ჩვენ თქვენთვის ვაკეთებთ. ვითვალისწინებთ ყველანაირ რჩევას თქვენსას. მადლობა ამისთვის, რომ თქვენ ჩვენ რჩევებს გაძლევთ და დღეს ასეთი შემადგენლობით შევხვდებით. სხვათაშორის კომენტარებში დამიწერეთ, ვინ გინდათ რომ შემდეგში შემოგვემატოს, ანუ ჩვენ მაფიის ოჯახს რომ შემოუერთდეს. ხო, ყველას შეგიძლიათ რომ რა თქმა უნდა მობრძანდეთ მაფიაში, იმიტომ რომ თავიდანვე მინდოდა რომ ეს ყოფილიყო რაღაც ქართული YouTube-ის მაფია. იმიტომ დავარქვით ესეთი სახელი. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ბრძანდებით? აბა, გამოუშვით, ჩართეთ კამერები კერა და მიკროფონები. გამარჯობათ, გამარჯობათ. Салами, салами. Гамарджоба. Салам. Эй, рацха Элиявас არ გავდა ერთად თქვა, ბიჭო, გამარჯობა, გამარჯობა. Давай, карки. რა თქმა უნდა, მეგობრებო, მე ვიცი რომ თქვენ გინდათ ხოლმე ხშირად რომ ორი ხელი ვითამაშოთ, იმიტომ რომ ერთი თამაში შეიძლება უცებ მალე დამთავრდეს და თქვენთვის არ იყოს იმდენად საინტერესო, ამიტომ დღეს თქვენი თხოვნა უნდა გავითვალისწინეთ რა, უგექნება ორი თამაში. ასევე ყავს ახალი მოთამაშეც, რომელსაც რა თქმა უნდა გავიცნობთ, მაგრამ მანამდე ირაკლი როგორ გძანდები? ერთი კვირა არ ყოფილხარ? ერთი კვირა არ ყოფილხარ? დამატება ის ერთი კვირა. ჩვენთვის ახალი მოთამაშეები არიან, სამი ადამიანია ისეთ რომ უკანაც არ მოთამაშია. კავალერები. ვიღაცამ დაამიუთოს ბოდიში და მოკლედ ბებერი გეიმერი, რომლის არხიც როგორც აღარ უკვე G2G თქვა, რა თქმა უნდა იქნება ახსერაში და გადაისეინეთ, დავასაფრთოთ ეს ადამიანი ახალი არის YouTube-ზეც და აქაც და აუ, წარმატებულ თამაშს ვუსურებ მასაც და ნუ ბუნებრივია. შეგვიძლია community-ში დავდოთ ლინკი ისე სხვათაშორის. დიდი სიამოვნებით. სხვათაშორის ერთი. წაგებულები აზიარებენ. მე გავაზიარებ. მადლობა ირაკლი. ყველამ გავაზიაროთ. ოკეი, ოკეი. ვაზიანზე ბარემ. ანუ წავაგე? ბარემ იმაზე ვითამაშოთ, რა ქვია, რა ცხვარზე და 20-აზე. ვაფიო! დასტავი გულები გასპამეთ ჩატში, რა თქმა უნდა, გეტყვით მეგობრებო, რომ ეს არ არის ლაივ სტრიმი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი იყოს გამჭვირვალე და ჩესნად, ასე ვთქვათ, გულახდილად ყველაფერი და ისედაც ჩვენ ჩატს მაინც არ ვკითხულობდით ხოლმე, საერთოდ არ გქონდა კავშირი არც ჩატთან, არც სტრიმს არ უყურებდით ხოლმე და მოკლედ ესე ჯობია, დამიჯერეთ და ჩვენ იქიდან გამომდინარე ვაკეთებთ, რომ თქვენ გთხოვთ ამეებს. ლაშა, როგორ ბრძანდები? შენი გადასარევად თამაშის ხასიათზე ვარ, მით უმეტეს ძალიან გამიხარდა რომ ორ ხელს თამაშობთ. მიესალმები კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს, დალაიქონ აუცილებლად სტრიმი და სალამი ჩვენს ახალ მოთამაშეს, რომელთან ერთად უკვე ვითამაშე ვარჯიშზე და მინდა თქვა რომ ძალიან ძალიან კარგი მოთამაშეა და ამიტომ დანდობა არ იქნება. სტუმარ მასპინძლობა ვიცით. დაგიბრუნდათ გიორგი, როგორც იქნა მოიცალა, ყოველთვის უნდოდა ჩვენთან მოსვლა, მაგრამ სამწუხაროდ დრო ისეთი რაღაცაა, რომ ბევრს უნდა მაფიაში მოსვლა, მაგრამ ვერ ახერხებ. მეგობრებო, გაუგეთ იმათაც, რა თქმა უნდა, არც ჩემზეა დამოკიდებული, არც სხვებზე. გიორგი, როგორ ბრძანდები? მადლობა, კარგად, ძალიან გამიხარდა დაბრუნება. აგერ ხალხი ვარჯიშობს და მე თამაშზე ძლივს მოვდივარ ხოლმე, უვარჯიშებელი ვარ. ცოტა ფორმიდან შეიძლება ამოვარდით, ან ისეთი მონსტრების კორპორაცია დამხვდა აქ. იმ გაგებითო ძალიან ძლიერი მოთამაშეები არიან, ცოტა შემეშინდა. ამიტომ იმედია რომ არ ვიქნები ასე თქვა მაფიოზე და ცოტა წნარად ვითამაშებ. ესეთი იმედი მაქვს დღეს და დანარჩენი მეც გამიხარდა ძალიან ახალი სახეების დანახვა და უფრო საინტერესო ხდება დარწმუნებული ვარ მე ასე დროს ჩვენი თამაში, რაც უფრო მეტი ახალი სახე გამოჩნდება. ასე რომ საინტერესო სანახაობას გისურვებთ. კი ბატონო, კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ლუკა, როგორ გძანდები? კარგად, მადლობა. ნუ ყოველთვის უნდა სამაფრო ამას არ დაუჯეროთ არაფერი თქო არასდროს. იმიტომ აფერის თქო რაღაც. ხოდე მე გულწრფელად ვითამაშებ დღეს, როგორც ჩვევია ხოლმე და ახალ მოთამაშეს მესალმები ვიღაცებთან, მეგონი არ მაქვს აქედან თამაშები და რამდენიმე ადამიანი გავიცანე ლაივს ფოტოშორის. აბიცნობი აქამდე. და ხა ალბათ უფრო კარგად ამოვიცნობ, მე მაგას დავაკვირდე. ნუკა ხო საყვარელი ვარ. კიდე кай არ თამაში. კი, ყველანი საყვარლები ხართ. მადლობა. ოზი, როგორ გძანდები? ოზი, როგორ ბრძანდები? ხარ ხოდზე? ჩვეულად, რა თქმა უნდა. ცოტა აუწია. ბიჭო, არა. აუწიო მიკროფონს ხმა კიდე? არა, მოიწურე, ერთი წამი.
აუცილებლია მიკროფონს ხმა. კარგი ბიჭო, დაディスლაიქებენ, კარგი. სასწაული დაალაიქეთ უეჭველი. ოზი, გადავრთოთ ოზი, გეიმფორია როგორ ძანდები. მოიცა, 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 მოიცა. აი, ჩემქვევით რო კაცი არის, მაგისი არხი აუცილებლად უნდა გამოიწროთ ყველა, აბსოლუტურად. ყველაზე მეტი საპორტი აქიდან მაგას ჭირდება. მაგას წავიდა. მაგაზე ვისაუბრებ, რო გადავალთ მე უკვე. ოზი, ჩემ დასახელებას ხო არაპირებ. ჯერ არ დავიწყე. ლაშა გელაშვილი არის მაფიოზი, გააგდეთ. ოკეი, ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. გეიმფორია, გეიმფორია დღეს არ უნდა ყოფილიყო ჩვენთან, მაგრამ დაგვჭირდა რა თქმა უნდა და შეგულება ძო წერე რაღაცეიანი მეთქი ხვაზე ხა დავისვენებ. ხო და უცებ მირეკავს ბოსი მოდი მოეთრიაკ საჭირო ხარო და აკავარ ამ. ხელფასები იქნებ, პრემიას მიიღებ. იმედია პირველივე არ მომკლავე და არ გახდა. ვიყავი მე სტრიმზე და ხელთათვანები თუ უშდა მე მგონია შენი მოხვა აღიარებულია რომ ხელთათვანები თუ დანა უნდა გადაგიძრო თუ რაღაცა გადაგიძრე რა გადაგიძროო რა გიგზავნო კიდევ ჩი ერთი წამ ერთ წამ პატოზე გადავიდეთ ესევე პატო როგორ ბრძანდები გამარჯობათ არამიშოს მადლობა დიდი მოგესალმებით მაყურებლებო და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ყველა სარხი აბსოლუტურად ვინც აქ არის რა აუცილებლად აუცილებლად წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ჰიტა, ბიტა სადა გაქვს? აა, აქვე არის. ოკეი, ოკეი, მე რო გამიმარჯვე, მე ამოიღე. გამარჯობათ, გამარჯობათ. ძალიან კარგი შემადგენლობაა დღეს და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო თამაში უნდა გქონდეს. ჩვენს ახალ მოთამაშის არხზე მე დღეს შევედი და ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ Twitch-ის და gaming-ის ახლეებია და ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სფეროა. ფიქრობ, რომ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი არხი ამ მოში, ამიტომ გიჩვენოთ ნახოთ. კი ბატონო. დავადებულ თამაში ყოველს. ძალიან დიდი მადლობა. ბებერი გეიმერი ასე ქვია ჩვენ ახალ მოთამაშეს YouTube-ზე შეგიძლიათ დასერჩოთ და გამოიწეროთ მისი არხი, რა თქმა უნდა და როგორ ბრძანდები, გითამაშია თუ არა მაფია აქამდე? რას გვეტყვი? GTG მეც იგი ორი დღეს წინ დამპატიჟა პირველად რომ ეთამაშა მაფია. უპირველეს ყოვლისა უღრმესი მადლობა ამ შემადგენლობაში რომ მოხვდი და მეორეს ხოლმე კიდე რა დაგიჩავე ბიჭო პირდაპირ უმაღლეს ლიგაში რომ ჩვენი ამხა. არუცი არუცი. მე ვიქნები ჩემთვის ჩუმად აქ ეს. პატიოსანი მანიაკი ხო? ხო, ნუ პატიოსანიან მანიაკი, რა ვიცი, რა ვიცი, ნახოთ, ნახოთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო თამაში გამოგივა დღეს და მე ჩემს ხრივ პირობას ვდებ, რომ ყველანაირად მობილიზებული ვიქნები, რომ გამოცდილ მოთამაშეებს, ასე ვთქვათ, არ ჩამოუვარდებოდე როგორც მინიმუმ. აჰა, ძალიან დიდი მადლობა. ბაჩო, პატო, რა შვევი, პატო. საძინებელში აღარ ხარ? უკვე სამზარეულოში გადავინაცვლე, რაც უკვე ძალიან მაგარი არის. და დარწმუნდი ვარ, მაგარი თამაშები გვექნება. სალამი, სალამი ყველა ხალხო. მივესალმები ჩვენს ახალ სტუმარსაც. აუცილებლად გამოიწერეთ, მეგობრებო, მისი არხის და არა მარტო მისი ყველა არხის, მაგრამ განსაკუთრებით ახალი ადამიანის არხი ჭირდება ჩვენ დახმარება აუცილებლად. და რავი, დღეს ნახოთ, როგორი თამაშსაა, ძალიან სერიოზული ხალხი ზის, როგორც ხედა და დღეს დანდობა ნამდვილად არ იქნება, გიორგი, უკვე წარმები აწია. ო! ჯენგო, უცებ მეგონა რომ წამყვანი იყავ, ბოლოში როზიხარ. როგორ ბრძანდები? ჯრავი ხოშიანა, და კაროჩ ბებერ გეიმერთან ერთ რამს გავაიასნებ რა. იხარ ბებერი, მაგრამ ბაბუ აქ მე ვარ. მე ერთ დავამატებ ხოლო ჩემს ჭაღარას ეცით პატო. ეს მაინ. და პირველ ხამეს არ მოკლა ხო? უთნავ დამინდე. საცხა მეცმა. კა ჭაღარის მოდი რა მაქვს ვა. აუცილებლად რა დაუდგეთ გვერდში მართლა. აი სულ რაღაც 20 წამით გადავხედე. აი მე რო ვიცი ჩაჯდომა ისე არ ჩაუზარვა რა საჭმელი და სემიჩკები და რაღაც არხს, მაგრამ რასაც უყურე საინტერესოა და მართლა გასწორა ეგეთ მარხმა ქართული YouTube-ში რა. რესპექტ ბაბუ. ბებერო. და რავი, დავა. აბა, დავიწყოთ მე მგონი, იმიტომ რომ დღეს ორი თამაში უნდა ვითამაშოთ და ყველამ დარედეთ, შევუბეროთ, რა თქმა უნდა მეგობრებო. მაფიის ღამე იქნება გახსნილი და თქვენ დაინახავთ ყველაფერს. როგორ დარიგდება კარტები, მოემზადეთ თქვენი როლების მისაღებად, ძვირფასო მეგობრებო. მე უბერებელ სიმღერას და მუსიკას ჩავრთავ აქ ფონად და მე უკვე ხედავ ხალხი როგორ იღებს კარტებს და როგორ ალაიქებენ. მე 4 ადამიანი იღებს კარტს. მე 5. მე 6. მე 7. მე 8. მე 9. მე 10. მე 11. თქვენ უკვე იცით თქვენი როლები
და ეხლა მაფია გაეცნობა ერთმანეთს. მაფიის შეხვედრა. ძვირფასო მეგობრებო. გადახედავენ ქალაქს. დონმა დაიქნიოს ხელი, როგორ ბრძანდები დონ. კარგით. Ну, ჩაფიქრდებიან, ვინ არიან, ესე იგი პატიოსნები და ვინ უნდა მოიშორონ შემდეგ და წავედით. თამაში შემოდის დონი. გამეცნობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა დონ. წარმატებები თქვენ ბნელ საქმეებში. თამაში შემოდის შერიფი. ანუ დეტექტივი, გამარჯობა მეგობრებო. პრინციპში მეგობარო. დეტექტივს ძალიან დიდი საქმე აქვს ამ თამაში. რადგანაც დონი მოწმდება მაფიოზად. ერთადერთი რჩება ის ფაქტი, რომ მანიაკი არ მოწმდება. ასე რომ კითხვის ნიშნებს მაინც აჩენს, მაგრამ მაინც პატარას და ეს უფრო მეტად აიასნებს სიტუაციას. გათენდა მეგობრებო. გათენდა. აი ახლა გეკნებათ საერთო მსჯელობა, როგორ გეძინათ, როგორ გაატარეთ. პირველი ღამე არისო პრინციპში ეს. მე ერთ რაღაცას არა მერე დამოდგებიან და შემჯორავენ და ასე რომ არ უწევთ. უკვე შესაჯორი ხარ ბრა. ნო, მაგის გამო. უკვე გეიჩალიჩე ბრა, იმენა. მე პატიოს არ მოგალაკებ ხალხო. მე მინდა გითხრა ძვირფასო მეგობრებო, რომ სახეზე მქონდა წიგნი აფარებული, რომ არ დამენახა ჩემი ძმაც ვინ იყო. თელი ეს პროცესი, ასე რომ შენ ძმას თუ ქონდა სახეზე აფარებული, მე ბალში მქონდა სამი ჩემხელა. ვერ დავინახე არ ხდებოდა. სამი ჩემხელა ბალში მქონდა აფარებული. აი რესპექტ რა, მუღამს აძლევ თამაშს მაგით. მართლა რესპექტ. აი რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვიღაც ვიღაცებს კი არ გავარდ კაცო. ხო, ეს ჩვენ ახები როგორია? თავარია იქ ბალიში დაბლა არ ჩამოგივარდეს. აი გავალე ხავე ჩემი. რატომ იღე? აი, აი, აი. ჩვენ თუ მართლა ექსპერტ ტაიპერი არ ხარ, რატომ იღე საკუთარ? დასრულდა თქვენი ერთი წუთი, მეგობრებო. ხალხს მიუმართავ, რა თქმა უნდა, რომ და ლაიქეთ და გასპამეთ ჩატში, რას ფიქრობთ, ვინ მოიგებს? მაფია თუ კილერი თუ პატიოსნები? რას ფიქრობთ? წავიდა პირველი მოთამაშის სიტყვა. რაიმე ისტორია მოგვიყევი ჯანგო. კაროჩე, ერთი კვირის უკან ვიყავი ქუთაისში გადაღებაზე. ძალიან ნასიამოვნები და რავი, რა მინდა თქვა, ანუ ქალაქური სიმღერები, ანუ გიტარა რაღაცა. მე ვნახე შენი ვიდეო. ხო, დინარის პირას, აი, არ ვიცი, ისე ნასიამოვნები წამოვედი იქიდან, რომ არ ვიცი მართლა. აი, პირველად მოვხდი ეგეთ, ანუ გიტარიან სუფრაზე, ეს რა, ესეთ ხალხთან, თან იუმორიც მაგარი, ანუ იმის რა ქვია, ქუთაისის რუსთავის თეატრის მსახიობი იყო რა. ხო და ძალიან მაგრა გამისწორდა რა და მოკლედ ესეთი რაღაცები უნდა მოვიხოთ ხშირად. კი. ადიოს ამ მოკალაკე ვარ. მადლობა. ქუთაისის რუსთავი რა იყო ეგ გავიგე, მაგრამ ორიანს უსმენთ. რუსთავის თეატრის სახელი. რუს ხო ადამიანიო რა ეთქვა. მე ვარ მეხიშვილი იულისმა. იდეაში ისტორია კარგი მოყვა. მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, დიდად არ მესიმპათიურა ეს სიმპათიური მამაკაცი რა. მაგრამ მაინც ავიყვან გუნჩი, იმიტომ რომ ეგეთი 100%-იანი რაღაცა და ეგეთეს არის ძლევა რა, მისი მოკლედ 50-50-ია რა. ამიტომ ჯერ ვითამაშებ მასთან ერთად გუნჩი, იმიტომ რომ სხვა ადამიანს ფიზიკურად ვერ ავიყვან გუნჩი და ნუ დარჩე მოусმენ ხალხს და მეორე ღამეს უკვე პირველი ადამიანი ვიქნები, მე გავხსნე მაგიდას და ნუ მე უკვე უფრო ასე თქვა დაალაგებულად ვისაუბრებ რა. მადლობა, ბას. მადლობა. დასწორე. ოზი. ველოდებით ოზის. ო მე მგონი გადავაგდოთ მაუსს. ნაბერ.
ბოზი აქ ყოფილას, ვაო. ნახი სათიბა. ო, აქ ვიყავი და უსმენდი ახლა ამას და კიდაც ვარ. რავი. სიმართლე გითხრა, ხო, ანუ დარწმუნებული არც ერთში, ანუ ერთ ერთში ვერ ვიქნები ახლა, იმიტომ რომ უბრალოდ არც ერთს მოუწია დიდი ინფორმაცია არც მეორეს. ჯენგომ უბრალოდ ესე რა თქვა, ისტორია მოყვა ძალიან დაბალ ტემპში. რაღაცა ისე არა მისთვის შესაძფერი სადაც და მაგიტო ეჭვი გამიჩნდასავით. ფორიამაც ზუსტად ეს აღნიშნა, რაც მე მომეწონა. ამ ორიდან ალბათ ორთან უფრო მეტად ვითამაშებდი ვიდრე ერთთან, მაგრამ პირველ ჯერზე ორივეს მივცემ შანსს, ვითამაშებ ორივესთან ერთად. მადლობა პასს. მადლობა. 4-იანის დროა. მისამე მაფიოზია. ნენა. არ დამევასე. სხოდო. ჯერ იმალები იტინგიცობა. ამ ხლეკაც მე რას გეუბნები შერას. ბიჭო, საპონი თუ უარდა მე მგონი. შერას გეუბნები. ჰა? მე რას გელაპარაკები? შენ სულ სხვა რამეს მეუბნები. ჰა? ამ ხლეკაც რას თინგიცობა. მეორეს ავიყვან გუჩი და პირველს. მე სამი ადამიანსა. რაღაც ბჟოტიალობს. პატიოსან მოქალაქე ვარ მეგობრებო, ჩვეულებრივად. როგორც გინდათ ისე გაიგეთ. გინდა მიჯერეთ, გინდა რა თქვენ ნება არის. და პირველს გამოსვლა მომეწონა, ცოტა დაბნეული იყო, მაგრამ მაინც. მეორეს შეფასება მომეწონა ავიყვან გუნჩი. პირველ და მეორეს. მესამეს არ ვენდობი. შეიძლება თუ დამბრიდეს პირველ ვეღამეს მესამე მიაყოლეთ ეგრევე. მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. რაღაცა პატოს გამოსვლაზე ცოტა სხვა რაღაცას მოველოდი, იმიტომ რომ ვერ მიხვდი, იცი რატო თქვა ერთიანზე და ორიანზე. ჩემთვის ახლა მაგალითად ერთიანმა და ორიანმა ისე ილაპარაკა, რომ გუნჩი ვერცეც ვერ ავიყვან. იმიტომ რომ მართლა ერთიანი ცოტა დაბნეული იყო, ცოტა ისე ილაპარაკობდა, თითქოს ბევრს ფიქრობდა და ასე შემდგომ, მაგრამ ვერ იტყვი იმას, რომ მაფიოზია და ან ძალიან ისეა, ანუ ერთიანზეც და ორიანზეც, ორიანმა ძალიან ისე შეაფასა, შეიძლება უფრო დამატებით რაღაცა იყო, მაგრამ თან დაბნეული იყო, თან 50-50, მე მაინც აიყვანა გუჩი, ამიტომ ერთიანზე და ორიანზე ვერა, მაგრამ სამიანის გამოსვლა მომეწონა, ჩემ და გასაკვირად მოზი, ამ რაუნდში ვითამაშე ხოლო ჩემთან ერთად და პატოს გამოსვლა არ მომეწონა მართლა. რატომ აიყვანა ერთიანი და ორი? ჩემ ეს თვალზე ლოგიკურად ილაპარაკა ხა სამიანი რა. და კიდევ იმათ მიმართავ მაყურებელს რა, ვინც ამ სტრიმს უყურებს, დალაიკოს, უნდა გაუგზავნოს Facebook-ზე 10 და G2G ათამაშებს 2000 ლარს. არა, უნდა დალაიკოს ეს სტრიმი, უნდა გაუგზავნოს პრემიერ თავის Facebook-ზე 10 მეგობარს და თუ ამ ყველაფერს გააკეთებს, სტრიმის ბოლოს ბედნიერება ეწევა. ამიტომ ესე გააკეთოს აუცილებლად და მე ვარ პატიოსანი მოქალაქე და ამ რაუნდში თამაშობ მხოლოდ 3-ერთან. ოკეი. კაი რაღაცებს ვლაპარაკობდი, მაგიტო გაგიგრძელე სიტყვა. გამარჯობა კიდევ ერთხელ. საკმაოდ უცნაური გადაწყვეტილება მივიღე, რომელიც მეც კი გამიგვირდა ჩემი თავისგან. რომ ვინც კი ჩემს წინ ახლა ილაპარაკა, არც ერთთან თამაშის სურვილი არ მაქვს. ჯერჯერობით. იმედია ქვემოთ ხაზში შეხვდებიან ისეთი ადამიანები, ვინც მომეწონება ამ რაუნდში და ვითამაშებ მათთან ერთად და ერთი განსხვავებული წესი არის კიდევ ჩემ პირადი აღქმით და შეფასებით დეტექტივი არის ყველაზე ძლიერი კარტი თამაში, როცა დონსაც ამოწმებს ასეთი წესებით და დეტექტივზე არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, ამიტომ ამას მივაქცევ ძალიან დიდ ყურადღებას და დაახლოებით 80% თვარ დაარწმუნებული რომ მაინდა რომ ღამე გაიგვიძა. და არ ვიცი რომელი მხარეს, მაგრამ დაარწმუნებული ვარ რომ გაიგვიძა 80%. ბას. მადლობა. 700-ს უსმენთ. ო ჯენგოს გამოსვლა რატო არ მოგეწონათ, ვერ მივხვდი, გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანმა უბრალოდ თავისი რაღაცა ემოცია გაგვიზიარა და მე პირიქით ძალიან მესიამოვნე და ძალიან ისე ჩვეულებრივი იყო ჩემთვის ეს ყველაფერი. შესაბამისად მეორე ნომერის Game for Us გააგრძელა ფაქტიურად ეს თემა და პრინციპში მე პირველი მეორესთან დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი, რასაც ვერ ვიტყვი ოზიზე, ოზი ნუ იმალები ხოლმე, თორე რაღაცა გარკვეულ ეჭვებს ბადებ მაგით. მეოთხე ნომერთან ეს პირველად ვთამაშ, პრინციპში ყველასთან პირველად ვთამაშობ, მაგრამ ნუ არ ვიცი.
მეხუთე ნომერმა საკმაოდ ისე საინტერესოდ გადახედა, მეექვსე ნომერის გადაწყვეტილებაც ძალიან საინტერესო იყო, არავისთან არ ვითამაშებო. რა ვიცი, ჯერჯერობით მარტო პირველი მეორე, პრინციპში ალბათ ყველაზე ნაკლებად ემოციურები იყვნენ და მაგით. მეც ასე პატიოსანი მოქალაქე ვარ. მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო გამოსვლა იყო, გილოცავთ პირველი თამაშია. ო, როგორც ველოდი მართლა ესეთი საინტერესო ხელია. იცი რა არის, აი მეშვიდე ნომერს ვეტყვირო, იმიტომ ეგონათ ჯენგო და არადამაჯერებელი აქამდე ყოფილა პირველი ნომერი გაუხსნია და გაცილებით მხიარულად და გაცილებით შეუბოჭავად ლაპარაკობდა რაღაცებზე და მაგიტომ მეც დავეჭდი. პირველ 4-ეულში, ზედა 4-ეულში არავის არ ავიყვანდი გუნჩი საერთოდ. იმიტომ რომ აი იგივე ორი ნომერის გამოსვლაც რომ არ მომეწონა შენი გამოსვლა და გუნჩი აგიყვანდიო, არავინ არ გავალდებულებდა რომ კიდე თუ არ ეგაგეყვანა გუნჩი. შეგეძლო გეთქვა რომ არ ამყავს უბრალოდ. მესამე ოთხე ნეიტრალური ლაშას ახსნემ მომეწონებდა რომ დაიწყო ასე ვთქვათ გამოაშკარავებაზე ფიქრი. ჰიტამას კარგი რაღაც თქვა იდეაში რომ დეტექტივი ბლაბლა, მაგრამ არ ულაპარაკია რატომ არ მოეწონა ის ხალხი და რატომ არ აიყვანდა არავის. ანუ ცოტა მეტი მიზეზი გჭირდება რომ ერთმანეთს ჩავალოთ ასე ვთქვათ. ლაშასთან ერთად ვითამაშებდი პირველ რაუნდში ჯერჯერობით მარტო. მეც პატიოსანი მოქალაქე. მადლობა დიდი. ბაცხრიანი. ყაჩა გიორგი კარგი იყო. გიორგი, როდესაც პატიოსანი მოქალაქე არის ხოლმე ბოლომდე ცდილობს რომ პატიოსნად ანუ გამოიძიოს რა, ბოლომდე დეტექტივი ითამაშოს და ბოლომდე გამოიძიოს ყველაფერი და ეხა შევატყე რომ მართლა ფიქრობს რაღაცებზე რა, ნაფიქრებ ვიცი. ჰიტასი ის არ მომეწონა რომ არავისთან არ ეთამაშა, მიუხედავად იმისა რომ ხუთი კაცი იყო უკვე და ეს ხუთი კაცი ერთმანეთს ებრძოდა, ხუთი კაცი რომ გამოსულიყო მე ერთმანეთს ებრძოდნენ და მაინც არავინ არ აიყვანა, ანუ არც ერთი არ მომეწონა მაინც, მიუხედავად იმისა რომ მე ლაშას ლაპარაკი მომეწონა გიორგის დავითახმები და კარგად ახსნა ყველაფერი და ოზი აიყვანა ლაშამ. ოზის გამოსვლა მეც მომეწონა ასე თუ ისე და პატოს ფოტოშოპი პატო არ მომეწონა მე, ოთხიანი რაღაც ძალიან ვერ მიხვდი, თვითონ ისე გადააბოდა რაღაცას, მაგრამ მაინც მეხუთე რაუნდოდა და ამჟამად ვითამაშობდი ალბათ ლაშასთან ერთად და გიორგიც მომწონს. გიორგი და ლაშა ალბათ. მადლობა. ათიანი? ნუ პირველი ნომრის მიმართ რაღაც ეჭობი, ბჭყალებს ეჭობი მაინც. ნუ რაღაც მომენტში მესმის იმით რომ ჯენგოს ბენგ ბენგ რაღაც დამაკლდა, მითუმეტეს ეს გიტარით უკრავდა ხალხი და პირველად ცხოვრებაშიო და ცოტა უფრო მეტი ემოცია უნდა ქონოდა და ვფიქრობ მაგ მომენტს, მაგრამ ნუ რა ვიცი, ჩვეულებრივი ამბავია რა. მაინც მიუხედავად ამისა, მაინც ჯენგოსთან ერთად ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში გუნდს პირველ ოთხეულიდან ნამდვილად ვერ შევკრებ. მესამე ნომერმა თქვა რომ აი მეორე ნომერი ზუსტად მაგ იდეას აწებოდაო რა, ანუ ჯენგოსთან დაკავშირებით და თავისი გააჟღერა, თუმცა იგივე იდეა მეორესგან არ მომისმენია. მეოთხეს მხრიდან მესამე შეფასებაც რაღაც ცოტა უფრო მეცხოველი თითქოს. რა შეეხება ხუთ ნომერს, ნუ სტანდარტულად ჩვეულებრივად და ექვსი ნომერი ოდნავაში საეჭო რატომ რაც არ ვიცი რა მოგეთქოთ რატომ რა, ანუ ჰიტა ცოტა უფრო მეტად დაკურებულია ხოლმე და ვფიქრობ ამ ხუთ ნომერში პირველ ხუთში რაღაცას მაინც აღმოაჩენთ. მადლობა. გამარჯობათ ხალხო კიდევ ერთხელ. ხეხა რო დავიწყოთ პირველ მე მესამე ოთხეში ვერაფერს ვერ ვიტყვი საერთოდ, იმიტომ რომ რავი არ მომეწონა ზევით 4-ეულის გამოსვლა, მეხუთე, მერვესი მომეწონა ყველაზე მეტად დასაბუთებულად ისაუბრეს და ჩვეულებრივად კარგი მაგალითები მოიყვანეს. მაგალითები მეტი, ანუ კარგად დაასაბუთეს თავის სიტყვას და კარგად თქვეს ისიც რომ მეტი რაღაცები უნდა ვილაპარაკოთ რომ ჩავეჭიდოთ ფატიოსანი მოქალაქეები. მეცხრეს გამოსვლა და მეათეს გამოსვლაც არ მომეწონა საერთოდ, ჯერჯერობით გუნჩი ავიყვან 5 და 8-ს. მე ფატიოსანი მოქალაქე ვარ რა თქმა უნდა. მადლობა. 5 და 8. So, პირველ წრეზე არავის არ ვაყენებთ კანდიდატურად და გადავდივართ პირდაპირ ღამეში. მოსაღამოვდა ძვირფასო მეგობრებო, ყველას ძინავს. გარდა მაფიისა. მაფიოზები იღვიძებენ, ირჩევენ. ირჩევენ მსხვერპლს. გაისვრიან
თამაში შემოდის ექიმი. და შეეცდება რომ გადაარჩინოს ის უბედური. მაჩვენოს ხელებით. მადლობა. თამაში შემოდის დონი. და დონი ეძებს დეტექტივს. ერთხელ თუ შეიძლება კიდევ გამიმეორე. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის დეტექტივი. მიიღო პასუხი. და გათენდა. დილის გარიჟრაჟია. საკმაოდ მძიმე ღამე იყო მეგობრებო. მიუხედავად იმისა, რომ სერიუმ კვლელს არ გაუღვიძია, იმიტომ რომ მეორე ღამიდან იღვიძებს. ბიჭო, ამ დღეებში ვიყავით ერთად რა, მე და ის ადამიანი და ძალიან კაი დრო გავატარეთ. სამწუხაროდ. ოთხიანის ბოლო სიტყვა. მეგობრებო, მე ვიყავი დეტექტივი, მოკლედ და გადამომწმე ორიანი არის პატიოსანი მოქალაქე. და ჩემ რაფს იყოს ვერ დაგიტოვეთ რა. სამიანს არენდოთ, ხუთიანს არენდოთ და არენდოთ 10-იანს. ხუთიანმა იტოქში რაღაცა მესამე დაიცვა ძალიან ისე რა. 10-იანმა გუნჩი არავინ არ აიყვანა როგორც 6-იანმა რა. ხო და 3, 5 და 10 რა. ჩემი აზრით. დეტექტივი ვიყავი, მე გადავამოწმე მეორე არის პატიოსანი ჩაოლებულად რა. წავედ. პას. დასრულეთ. მადლობა. მეორე ხელში შევხვდებით. საერთო მსჯელობა. ეხა მე ძალიან ცუ დღეში ვარ. ძალიან დაგვიხარ. ერთ რაღაცას ვიტყვი რა, პატიოსნების დასახმარებლად, ერთ რაღაცას ვიტყვი ხალხო, პატიოსნების დასახმარებლად. ანუ, ხო, გეტყვით ეხა, ანუ თუ დააკვირდით, შეიძლება არ უნდა გამოვიყვანო წამყვანის სიტყვები, არ უნდა მოვიშველიო, მაგრამ რაღაცას ხო ვიცი რა უნდა გამოვიყენო, მაგრამ ყველამ გაიგო ეგ და ყველამ მიხვდა რომ ურჯელ მოითხოვა გადამოწმების დროს ჩვენება. მიმიდან, დონიდან. ერთი კითხვა მაქვს. ორჯერ მოითხოვა შესაბამისად? ერე რა რაც მაფიას შეუძლია ხო ეს? ბატონ ცუდ რაღაცაში გავაზრდე დროს. ბატონ კარკა და არ დააკვირდი ორჯერ მოითხოვა, ვერ დაინახა რას კი არაფერს არ ნიშნავს. დეტექტივი თუ ყავს აქ, ეგ მაინტერესებს. როგორ? დეტექტივი თუ ყავს აქ. არ ქვია. იმას ხალხი თუ იხსნება დეტექტივად. ხო. ხო, ამ დეტექტივად ამოიღოს ახლა ვინმე. პირველ გამეს ჩელქი ძალიან აბსურდი და არ. ხო, გამოგცხულია. 99% ბატონ იყო დეტექტივი. ხო, არა, მაგას ვამბობ. დასრულდა. ორიანის სიტყვა არის. ბიჭო, ბაჭო, ძალიან ცუდ რაღაცას დაგაგარგინე, ძალიან დიდი დრო რა. ვაფშე რა მომცა ეგ. კაი, მაშინ მე შენ ახლა დაგასახელებ. მართლა. თუმცა მე შენ არ გასახელებ, იმიტომ რომ არ მომწონს. და შენ დროში კარგად აღგვხსენი რა და როგორ და რანაირად. რას ნიშნავს ეგ ორჯერ გაიმეორო დეტექტივი? მე თუ დრო დაგაგარგინე, შენ არ მოგისმენი, ესე იგი გეღვიძა? ანუ არ მეღვიძა, მე უყურებდი ამ ყველაფერს. ბაჭო, ძალიან იმაშები რა ქვია, უტევ პატიოსან მოქალაქეს, მითუმეტეს დეტექტივის გადამოწმებულს. მე რომ მანიაკი ვიყო, ხო? ბიჭო, დეტექტივის გადამოწმებულს არ მითქია, დონის გადამოწმებულზე ვთქვი. ბაჭო, ძალიან მიშლი ხე. მეორე ფოლი მესამეზე ხმას ვეღარ ამოიღებ და მეოთხეზე გავა. სახელო რომ ეგ ელაპარაკა ზუსტად. რა ვიცი, აი ხა ბაჭოს ეს გამოსვლა ძალიან არ მომეწონა. მიუხედავად იმისა, რომ პატიოსანი მეგონა, ისე მშვიდად და დასტოინად ილაპარაკა თავის სიტყვაზე, რომ პატიოსანი მოთამაში მეგონა, მაგრამ ასე მეფიქრო რომ პატიოსანი მოქალაქეები ერთმანეთს არ უნდა ჭამდნენ რა. რავი, და ჩემი დაყენებული კანდიდატურა ყავს, დარშე უკვე აბა შევხედავ ვინ ვის დაასახელებს რა, მაგრამ მადლობა. ერთი გაითვალისწინეთ, რომ ეს თამაში არის არგუმენტების თამაში, ტყუილების თამაში
და ეს თამაში არის ერთმანეთში გუნდების აყვანის თამაში. თუ მაგას არ გააკეთებთ და იმაზე იფიქრებთ წამყვანმა რა თქვა, საერთოდ სხვაგან წახვალთ. ანუ მოდი დავიწყოთ რომ მე წინა რაუნდში ბაჭო ცოტა ხმა უწია რა. აა, კაი, მოდი იმით დავიწყებ მეთქი რომ წინა რაუნდში მე ცოტა ბაჭო არ მომეწონა თქო ბოლოში, იმიტომ რომ შეფასებაზე ცოტა არ იყოს და ლოგიკას ვერ მივხვდი, იმიტომ რომ გუნჩი აიყვანა ის ხალხი ვინც სხვებმა აიყვანეს, მაგრამ არა უყვანია, თქვა აიყვანა მერვე, აიყვანა მეხუთე, მაგრამ არა უყვანია მეცხრე, რომელსაც აბსოლუტურად იგივე გუნდი აიყვანა. აა ისე როგორც ანუ მეცხრესთან და მერვესთან კითხვა გამიჩნდა, მეხუთეს რო იყვანთ გუნდში და ამბობთ რომ მეხუთეს მსჯელობა მოგწონთ, მაშინ მეხუთეს გუნდი რატო არ აკავთ ავტომატურად მასთან ერთად, თუ მეხუთეს მსჯელობას ენდობით. ჩემთვის საეჭო იყო, ცოტა არ იყოს და ალოგიკური იყო, მაგრამ უფრო ალოგიკური არის ადამიანი, რომელიც მე-6 ნომერზე ზის და მე-10 ნომერზე ზის გუნდს რო არიყვანი. ანუ საერთოდ პირველი რაუნდი ჩემთვის იყო სრული რაღაც გაურკვევლობა, უზარმაზარი გაურკვევლობა და ყველა ეჭვის ქვეშ არის ჩემს ქვევით, ვინცა ერთი ვისაც შემიძლია რაღაცა თქო, რომ ლაშასთან ყველაზე თამად შემიძლია ვითამაშო. მე-11 ნომერის კანდიდატი ხო არ დასახელებული? მე-10 ნომერი დაასახელეთ ახლა ჩემგან, უბრალოდ მაინტერესებს შენი დესიჟენები. დესიჟენები მეც მაინტერესებს. ამ რაუნდშიც ნამდვილად ვითამაშებ 3 ნომერთან და ჩემ გუნდს დაემატება 8 ნომერი და 9 ნომერი. კანდიდატურა წამოვაყენებ 6 ნომერს, ბატონ ჰიტას და თვალავიძეს. გამომდინარე იქიდან რომ დავითი არის მოთამაშე, რომელსაც ყოველთვის ველით და ვიღებ კიდევაც დეტალურ და ძალიან ღირებულ ინფორმაციას თვითონ მოთამაშეზე. და რატომღაც მის წინ არსებული 5 ადამიანიდან ყველა საეჭოა მოცდა. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ვიცი 4 უარყოფითი როლია. 5-დან 1 მაინც უნდა აგეყვანა ბატონო ჰიტა, რაც ძალიან ძალიან საეჭოა. რა მგონია, შენნაი მოთამაშეს ეგ გაჭირებოდა. ამიტომ მოდი ხა მე დავასახელებ და დიდი სიამოვნებით მოგისმენ რას გვეტყვი შენ სიტყვაზეც და თავის გამართლებას რა თქმა უნდა გექნება რა. ჩემი გუნდი იქნება ამრამუჩი 3-იანი, 2-იანი და 9. ა ნუ რა თქმა უნდა 2-იანიც, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ 4 ნომერი იყო დეტექტივი. ბას. მადლობა. 6-იანს უსმენთ. ა მე ძალიან მეწინა დეტექტივის გავარნა და თვლი რომ გონიერო მართლა დეტექტივი იყო პატო და ამაში ალბათ თქვენც არ გებარებათ ეჭვი. რადგან პატო დეტექტივი იყო ლოგიკურად რომ მივყვეთ, ამ რაუნდში ავტომატურად უნდა ვითამაშო გეიმფორიასთან ერთად. გეიმფორიამ რატოც დაასახელა ბაჩო, ეგ არგუმენტი მე თვათ ძლიერი არ მგონია, მაგრამ მაინც დასახელებას ალბათ ღირდა. მეორე მე ვარ დასახელებული და მაინერაც არის როგორც ვიცი, ხო? მოდი მე დავასახელო ჯენგოსაც, იმიტომ რომ ჯენგოს აზრის მაინტერესებს ამ ყველაფერზე თავის გამართლების ამბოში. რა შეიძლება ლაშას მიერ ჩემს მიმართ ჩემოტევას. ამაზე თავის გამართლების მომენტში ვისაუბრებ დიდი სიამოვნებით. ბას. მადლობა. 7-იანს უსმენთ. ძალიან გამიხარდა რომ პირველივე რაუნდში ეგრევე სწორად გავარტყი მოქალაქეს, პატიასთან მოქალაქეს, თუ პირველ და მეორე მყავდა მე თავიდან ვერჩეული და მეორე როგორც გამოდგა გადამოწმებულიც არის. ცოტა ვერ მივხვდი მე-11-ს შენიშნას რასთან დაკავშირებით იყო, რაზე იყო აქცენტი გაკეთებული. აურჯევი რომ გაიმეორა, ანუ ოკეი. დაამწუხა რომ პატო გააგდეს და თუ მართლა გამომძიებელი იყო თუ შერიფი სერიოზული ძალა დაგვაკდა ამ ეტაპზე პატიოსან მოქალაქეებს და რავი მე ჯერჯერობით კანდიდატურა აი ვერც ხვდები ვინ შეიძლება იყოს აი ჩემის მხრიდან მე ვერავის ვერ ვაყენებ ჯერჯერობით კანდიდატურად რა. მადლობა. ეხა რა ხდება? ანუ ძალიან თავი კი ამედუღდა, ძალიან ბევრი რაღაც მოხდა, მაგრამ ბაჩომ რა ციგულისმა? მე რატო ვერ გაიგეთ? ანუ აქამდეც ყოფილა მსგავს შემთხვევა, რომ ახალ მოთამაშეზე იგულისმა ჩემი აზრით, რომ ორჯერ გაამეორებინაო და ბექა რატო მიახტა? ესე ვერ მივხვდი რა მაგას, ხო? ანუ ზოგადად ქათამ სამ სტარცალია, ბოდიში ეს ის ტექნიკური იყო. მე არ თვლი ამას ტექნიკურ კურსში, შენ ხმას ვეღარ ამოიღე. მოკლედ, ბაჩოს არგუმენტი მე გავიგე, რასაც ლაპარაკობდა. და ბექა რატომ მიახტა არ ვიცი, იმიტომ რომ ბექა ეხა არის ერთ-ერთი ისეთი მოქალაქე, რომელსაც გჯერა, იმიტომ რომ მე გჯერა რომ პატო იყო პატიოსანი მოქალაქე. და ბექამ უნდა ითამაშოს ეხა ცოტა დიდი წნეხი წავიდა ბექაზე. ოზისიც ვერ გავიგე სიმართლე გითხრათ, როი კითხა დეტექტივი ვინ არისო, ცოტა დამაბნია მაგან, მაგ ამბავმა.
და ჰიტა არ მომწონს არც მე. ჰიტა არ მომწონს არც მე, იმიტომ რომ არ ლაპარაკობს, როცა ის არის პატიოსანი მოკალკი, ყოველთვის ლაპარაკობს ხოლმე ძალიან ბევრს. ახლა არ ლაპარაკა არაფერი, მით უმეტეს დადანაშაულებული იყო და მერე შემოიტოვა და არ ვიცი რა. ეხა მაინც ვიტყვი ტექნიკურს იმის გამო არ უნდა მოგეცა ფოლი, რომ შენი სიტყვა გამოვიყენე გიო. ანუ შენ ჩაერთე სხვა მოთამაშეს და ერთხელ თუ კიდე გააკეთე, მომიწევს რომ გაკიკო. ხო, მაგის მომინდოდა მეც, რომ ბატონი დავითის სიტყვა არ მომეწონა მე და ყოველთვის ლაპარაკობს ხოლმე ბევრს, როცა ანუ ჯელობს, უყარს ჯელობა და ერთი წუთი არ ყოფნის ხოლმე და ეხა რატომღაც 15 წამი ქონდა დარჩენილი და მოდი ეხლა მე დასახელებული ვარ და მაინც მე ვიფასებ, როცა ქონდა დრო და შეიძლება კიდე რაღაც ელაპარაკო. ლაშა სვეთახმები და წინაზე ოზიმ რას თქვა, რომ მე რატო არ მიყვანეო თუ ლაშა აიყვანეო, მაშინ არ მეგონა რომ ესე პატიოსანი იყავ და შენთან ერთად ვერ ვითამაშებდი მაინც და მაინც. და ეხა კარგად ილაპარაკე, მომეწონა შენი საუბარი და ლაშა მას რო ვიყანა, მეც ვითამაშებ შენთან ერთად. 8 5 სამთან ერთად ვითამაშებ და ჯერ ზუსტად რო თქვა ესე რომ აი ესა მაფიოზი მაინც და მაინც. ან ყავს ეგეთი ადამიანი, ამიტომ დავაოლდები ხელისაწერას და მე გადავწყვეტ ალბათ ვიზა ავიწერ ხალხს, იმიტომ რომ ბევრი კანდიდატურა უკვე დასახელებული. პას. 10-ს უსმენთ? კაია რო რაღაც მომენტში კაია ის რომ ეს დამასახელეს, იმიტომ რომ მე უფრო მეტის თქმის საშუალება მომეცემა, ცოტა რთულია, როცა მეათე ხარ, ანუ პირველი 9 შეაფასო რა და უდროობის გამო ყველა ვერ შევაფასე და მე ლოგიკურად ვერ ახსნიდი იმას თუ რატო ამ ყავს ეს ადამიანი გუნდში, ან რატომ არ ამყავს რა. ავიყვანდი იდეაში 8 ნომერს, არ მოგატყუებ თავიდან სუსუ პირველი რეაქცია მას შემდეგ რაც გავიგვიძეთ, იყო G2G-ს ნათქვამზე, ანუ გუშინ თუ რამდენიმე დღის წინ ერთად გავატარეთ დრო და როგორც მეხვდი ოზისთან ერთად იყო, იმიტომ რომ რაღაც მსგავსი გააკეთა და მე მგონია რომ ოზი გააგდეს თავიდან და მერე პატარო გავარდა ცოტათი დამწდა გული რა, იმიტომ რომ მივხვდი რომ აშკარად ეს იყო დეტექტივი რა. ხო და შესაბამისად 2 ნომერი აბსოლუტურად მემწვანება, ზუსტად ისევე როგორც 1 ნომერი ახლა ამწუთას და მაგასაც ავსინ, რატო ყოველ შემთხვევაში მას მერე რაც ჩვენ გველაპარაკებს დავამატებ რაღაცებს. ვითამაშებ 5 ნომერთან, 2 ნომერთან და 3 ნომერთან. რომელსაც გული დაწდა რომ გააგდეს და ესეთ რაღაც გააკეთა. მადლობა, ეხა იქნება ძალიან საინტერესო. ხელით შეგიძლია მაჩვენო ბაჩო. მადლობა. ერთიანს უსმენთ. გიო, 7-იანი დამისახელე. აა, სო. ერთიანს უსმენთ და შევახსენებ, რომ 10, 6, 1 და 7 არიან დასახელებულები. აკ, პატიოსანი მოქალაქე, შეხედეთ ახლა. ძალიან ბევრი კანდიდატია წამოყენებული და ეს აძლევს ხელს მაფიოზებს, რაც ხოთა შორის რო იწოდეთ რა და პატიოსნები ძალიან უაქტიურობთ ხოლმე და ნუიძახით ну ახსახებით რა, იყო ფაქტი, ბაჩო მართალია, იყო რაღაც ფაქტი და მაგაც უნდა დავეყნოთ. სწორედ არ კი, MG არის, მაგრამ უნდა დავეყნოთ რა შობია, ხა ესია რა. რა შეეხება პატოს დეტექტივობას. აა მაგიტო იყო სავარაუდო დაბნეული პატო თავიდან რაღაცა ისე ბაზრობდა, ანუ кайხანია ვიცნო პატოს. ისე ბაზრობდა რომ იმდოდა რაღაცა რომ მიუხტარიყავით, მაგრამ ბოლომდე არა რა. მე ვფიქრობ რომ ორი ნომერი არის წითელი კარტი და მე მას საერთოდ ვითამაშებ. ვითამაშებ. ხო. ანუ ხო. მადლობა. კანდიდატურებს ახლა ექნებათ 30-30 წამი და 10 ნომრის 30 წამი. ხო, ანუ მოკლედ რა, ანუ ის თქვი რომ ჯენგოზე ვითქვი მეთქი რა, რატო ვითამაშე თქო ჯენგოსთან ერთად თქო რა. ანუ ბენგ-ბენგით არ დაუწყია თქო და მაგითო არავიყვანე თავიდან, მაგრამ მე გავაანალიზე ის რომ პირველი როცა ხარ და რაღაც ბენგ-ბენგით იწებ, ცოტა უფრო მეტ ყურადღებას იქცევ რა და აქლენ გამომდინარე ოდნავ მომეშვა მაგან ბავში. 2 ნომერთან უგუნებრივია იმის გამო რომ გადამოწმებული მწვანეა, 3 ნომერთან იმიტომ რომ მართლა ძალიან გულდაწყვეტილი დაგომშვიდობა რომ ეგონა რომ თვითონ გავარდა და ვсё რა, ანუ მადლობა. მეგობრებო, მე ნამდვილად არ ვარ მაფიოზი, რადგან ამ თამაში ერთ ადამიანთან, ერთ ადამიანზე წარმოთქვა საიმე პოზიტიური და ჩემთან კარგად იცნობთ და იცით რომ მაფიოზის როლში ყოველთვის ძალიან გუნდურად თამაშობ. ამ თამაშსაც შეეხება, მე თუ ახლა გავარდები, ღამე დიდი ალბათ ვით მოკლავენ Game Forest-ს და წავაგით. რაღიდან გამომდინარე? ამ რაუნდში უნდა ვიყავით Game Forest-ს მოკლავენ თამაში მიდაღილავს ერთიანთან და 11-თან ერთად. დიდი ალბათობით. ხო. მადლობა. ერთიანის
კარო შეხედეთ ახალ ა როცა ვარო მაფიოზიო ყოველთვის 6-იანზე მაქვს ბაზარი რა როცა ვარო მაფიოზიო ყოველთვის გუნდურად თამაშობა აქ ის არავინ არა ეხა არის თამაში იმიტომ რომ ეგ გეთქვა და ვсё ვითომ არა 6-იან ჩმილის ჩემი ხელი ყველა პოჩი მე პატიოსანი მოქალაქე ვარ კიდე ერთხელ 6-იანში 6-იანში ალა 7-იანში 6-იანი მადლობა 7-იანი სიტყვა მე საერთოდ ვერ ხვდები რა ზე უნდა მიმართლო თავი და რატო დამასახელა ანუ ახსნაც ვერ მოახერხა ბაჩომ იმიტომ რომ ხმის უფლება არ ქონდა და ვერ ხვდები ანუ რა უნდა უპასუხო მას ამიტომ შესაბამისად პას მადლობა 11 არ არის დასახელებული ხო 11 დასახელებულია? ვა. მითხარი რამე ბაჩო. ბიჭო, ბაჩო, შეგიძლია ფოლით ისაუბრო რა? ერთი აკა. კაი, ხო, ნუ არგუმენტირებულს ვიტყვი, იმიტომ რომ ცოტა კადრი გიჭედავს ბოდიში რომ გამოვიყენე, არ უნდა გამომეყენებინა, მაგრამ შენ დონზე ოჯელ გადაგამოწმებინა. შესაბამისად ხარ დონი პირველი როცა ხალხო უცით პატიოსნებმა რომ არის მაფიოზი ჯერ გააგდეთ 7 და მერე თუ გინდა მიაყოლეთ 6 და მუჭანთ ეს პატიოს თან უცით ბიჭო ჯერ 7 როა და აგდეთ 6 რატო ოკეი მადლობა გასაუბრეთ ბაცო მადლობა არ არის საჭირო დასახელებულები არიან 10-იანი 6-იანი 1-იანი 7-იანი 11 კამერის გაჭედვის გამოასახელებს ეს მე მართლა ვერ მიხვდი იმიან. არ ვიცი მე ვერ გეტყვით. შეიძლება რომ თქვა ან ვერ გაიგე რა ვთქვი ხა? ანუ ვერ დაინახა და გამეორებინა გაუ ოკეი. ზათხართ, ხმის მიცემა იწყება. 10-იანი, 6-იანი, 1-იანი, 7-იანი, 11. ასე გამოჩდება ხმის მიცემა და ვინ ფიქრობთ რომ 10-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ჟესტიკულაცია მორჩა. 0 ხმა. ვინ ფიქრობთ რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ვინ ფიქრობთ რომ 1-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ვინ ფიქრობთ რომ 7-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ვინ ფიქრობთ რომ 6-იან ოკეი, 6-იანი დატოვებს. დოლო სიტყვა ძალიან დიდი შეცდომა დავუშვით მეგობრებო. და ეხლა დავისტი მანამდე სანამ ადავამთავრებ ჩემს სიტყვას, რადგან როცა მორჩება თამაში და ჩემზე პატიოსანი მოქალაქე დაეწერება და ეხლა ვინც პატიოსნები ხართ, კარგად დაიმახსოვროთ ეს მომენტი და გეიმფორია მოიფიქროთ ძალიან დიდი შეცდომა დავუშვა რადგან ჩემთან არის თამაში ამ რაუნდში. ოზის პავეთ მაფიოზოთ და 7 ნომერთან ერთად ალბათ ფიქრობ რომ ბაჩო ყველაფრის მიუხედავად არ იყო მწვანე. აუ რა დაძაბულობა არის. ცოტა რადომ გასაკეთე ცოტა მეტი ლაპარაკი. ბაკიტო გაგაკეთეს ხიტა რომ არაფერი არ გილაპარაკი. დაუმთავრე დრო. მადლობა. წავედით, მოვიდა ღამე. ექიმა დამხილოს. აუ, მერთო ეხარ ამხელა ფოლი გაგარტყი, იცი? მაფია იღვიძებს. მაფია ირჩევს მსხვერპლს. მიიღეს გადაწყვეტილება. 3 2 ერთი დასრულდა მაფიისთვის ღამე. თამაში შემოდის მანიაკი. მადლობა. მანიაკს აქვს 3 წამი, 3 2 1. თამაში შემოდის ექიმი.
ექიმა გადაურჩინა, ყოველ შემთხვევაში ეცადა. თამაში შემოდის დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის დეტექტივი. მიიღო პასუხი. გათენდა. გათენდა. მაგრამ ამი არ გაუთენდა ნომერ 1-იანს. წარავდოთ მანიაკმა მომკლა. იმიტომ რომ მაფიოზებს შეახოთა გამბრიდოთ მეთქი. არ შეიძლება ისინი იყვნენ. უკანალეკ და მაინც მომკლას. ოდნო ხმადაბა მესმის. ოდნო. ჩემი, ამიწიებ რა. კაროჩე, შეხედეთ ხა მე წეგანო ფიქრობდი რომ ატომ უბრალოდ პატიოსანი მოქალაქე იყო და რახან მოკლეს პირველი დაიბრალა რომ დეტექტივს ეჭვი არ ქონოდა და ცხვაზე მართლა ეგრე ვიფიქრე და წეღან ვანიშნებდი დეტექტივის ხსენების დროს რომ ხუთიანი გადაამოწმეთ მეთქი რა მაინც რაღაც პონჩი სულნებთ ხილება ეს მოთამაშე და რავი ვერაფერს ვერ გეტყვით რა პატიოსანი მოქალაქე ვიყავი ხო ხედავთ მომკლეს მაგრამ შეიძლება მანიაკმაც კი მომკლა არ ვიცი ვერ გეტყვით კარგად იყავით ტკბილი ძილი არ ვიცი მართლა არ ვიცი ფიქრობ 7-იანს კიდე ქიტაზე ვთქვი და გავარდა კიდეც და ვფიქრობ 7-იანს პროსტა მაგრამ მადლობა აი ხა არის საერთო მსჯელობა და ჩართეთ მიკროფონი და ეხლა ის ხალხო ლაპარაკობ ერთ შეიძლება რა ლაპარაკობ ბიჭო ერთამს ლაპარაკეთ ერთი წუთი რა ვიტყვი აი მიდი ახსნა გავაკეთე აი უაზროდ რომ ხელს მადებთ და მასახელებთ ეს პატიოსნები ელემენტარულ უაზრობას რომ ერთმანეთს ეკიდებით ბიჭო მათის გამო აგებთ არა ჩაკული არა მომისმინეთ ეს დეტექტივი ვარ მე ბატონ დაიბრალა რა პირველი ნომერი ყო და გადამოწეული ახლა გადავამოწე სამი ნომერი ორივე არიან პატიოსნები ექიმი თუ გამეხსნება იდეაში აბა დაუფიქრეს 3-4 უეჭველი პატიოსანი ყავს და აი ერის მივიდათ იმ ადამიანზე ვინც ანუ არა დეტექტივი ხარ დეტექტივი ვარ მე ბატონ გადა ბატონ დაიბრალა თავის თავზე. დიეგო ყავდა გადამოწმული და სამი. მეტი? სამი პატიოსანია? ორივე პატიოსანი იყო, მაგრამ გამიწყდა ახლა რომ ჯენგო დატოვა თამაში, მაგრამ არა უშავს. სამი რეალური პატი ანუ წითელი კარტი შეგვიძლია ვიყოთ მაგიდაზე. ექიმო ხმერთო, მეხოთები უშველე. არა, რაღაც უშველეს უნდა ვიყო. ბაჩო ჟერდა და რა ჰიტაზე და ბიჭო არ ვიცი ა? რატო ამბობდი რომ არ არის უეჭველი მეშვიდე უეჭველი და მეექვსე საპოვაგდებ? არა არა მე ჯერ ვიძახი რომ მეშვიდე უნდა გავაგდოთ იმიტომ რომ ვიცით თქო ვიცით თქო ე ბიჭო ეგ არის უეჭველი თემა რა უეჭველი თემა აგიო არა არა უყურე თავის გამოწმების დროს რა თქვა უყურე გადამოწმებული რომ იყო ნახეთ თავის შეეშალა კიდევაც თავის გამოწმების დროს როცა თავისი სიტყვა თქვა ესეთი რაღაცა თქვა რომ პირველი და მეორე გუნჯი ავიყვანე გადამოწმებულები იყო წამოწდა და ანუ თავიდან რომ მე ავიყვანე გუნჩი და მაგიტო ბიჭო დააკვირდით ეგ არის უეჭველი ეგ არის არა არა არასწორეთ ამბობ აუ ეგ არის ხო ხა მაინც დავიყვე ენჯის ვიცი რომ ვიყენებ და არ შეიძლება ემგე მაგრამ ყოველთვის ვიყენებდნენ მაგას თამაშს ძალიან საინტერესო საუბრები გქონდათ სამიანი ხსნის მაგიდას ბიჭო, სანამ ახლა ის საუბარი იქნებოდა, მინდოდა მეთქვა, რომ დეტექტივმა თუ ახლა გადაარჩინა თქო, გთხოვ, გაიხსენი და გითხარი თუ გადაარჩინე ვინმე თქო. იმიტომ რომ გვეცოდნებოდა ერთი გადარჩენილი და დეტექტივი რომელი იქნებოდა, ვსაუბრობთ, დეტექტივი რა შუა შეერდა. ექიმი რომელი იქნებოდა, რომელთან ერთად შეგვეძლებოდა თამაში პატიოსან მოგალაკებს. ყვავს აქ ექიმი ვინმე, რომელმაც გადაარჩინა? არ ყვავს. ესე იგი, არავინ არ გადაურჩენია ექიმს. შენ ხარ? რომელი გადაარჩინე? ორიანი ხო? მე ვარ ექიმი და ორიანი გადავარჩინე კი, მაგრამ მაგას ესროლეს თუ არა არ ვიცი. ხო, მაგას ესროლეს თუ არა ეგ არ ვიცით, იმიტომ რომ ერთი ადამიანი არის მკვდარი და წესი დარიგით მაფიოზებს არ უნდა დაეხარჯათ ორიანზე თავიანთი სროლა. ხო, ნუ ესე იგი ვიცით რომ ორიანი გადარჩენილი არის და შესაბამისად
ორიანთან უნდა ვითამაშო, ცხრიანთან უნდა ვითამაშო. ხუთიანი არ მოგწონს შენ, ხო? მე ბიჭო, მეათე ნომერი ცოტა არ მომწონს მაინც რა. მაინც არ მომწონს და დავასახელებ ისე რა. მადლობა. ხუთიანს უსმენთ? ეხა ვაფშე რა მოხდა? ესე იგი, წარმოიდგინე 4 ნომერი, რომელსაც დეტექტივად გაიხსნა აბსოლუტურად ყველა შევთანხმდით, რომ იყო დეტექტივი. ეხა გამოდის Game 4 და იხსნება დეტექტივად. თან მე მადებს ხელს, რომელთან ერთად თამაშობდა, მოსეწამს დეტექტივი არის ორიანი, პლუს ერთიანი და მეორეზე არა, არაფერი არ უთქვამს. მე რა პონჩი მად? მე თუ მადებ ხელს, მე რატო არ გადამოწმე? ეხლა. ან ჯენგო რა პონჩი გადაამოწმე? კაი, სამიანი სამიანს ბევრმა გააპატიოსნა ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ ეგიტა რატო არ გადაამოწმე, ათიანი რატო არ გადაამოწმე, ეხა რა უნდა იხსნება დეტექტივად, ცოტა არ იყოს შენ ძმა, არას მგონია რომ არასაჭირო დროს გაიხსენ. ხო, მოდი მე ორი ნომერს წამოვაყენებ, ეხა და აგვიხსნას ერთი რატო გაიხსნა, ხო, იმიტომ რომ რატო არ თქვი პირველ რაუნდში, იქნებ მართა სელფ-კილია და ხალხი შეცდომაში შევყავს და შენ გიყვანთ აქ 10 კაცი გუნდში ძმაო, ეგ რა თამაშია? იასნია და ეხა თუ ორიანი არის მაფიოზი, სამიანმა ერთს ბოდიში რა, ვინმე დამასახელეთ, იმიტომ რომ 9 მადლობა. ექიმი არ უნდა გახსნილიყო ეხა თუ ორიანი და სამიანი მაფიოზია რა. შვიდიანს უსმენთ? მე ესე იგი 11 ნომერი, მაგრამ იტევს ოღონდ უპასუხებ, რომ მე გადამოწმებულად იმიტომ დავასახემლე მეორე ნომერი, რომ მეოთხემ თუ გახსოვს წასულ ეს წინ თქვა რომ მე ვარ გამომძიებელიო და გადამოწმებული მყავს რომ მეორეო და ჩემი სიტყვა იყო ის რომ მე მიხარია რომ გავარტყითქო პირველ პატიოსან მოქალაქეს თქო პირველი და მეორე მყავდა არჩეულითქო არ გედავები არაფერში მაგი შენ დრო რომ მე რთქვი ჩემთვის ცოტა გაუგებარი არის მეორეს პოზიცია ამ სიტუაციაში რომ ეხა ამბობს რომ მე ვარო გამომძიებელიო და კიდე უფრო მეტი დაბნეულობა შემოიტანა მე მგონი ამით პატიოსან მოქალაქეებში და ცოტა გაურკვეველი სიტუაცია არის და ისიც რომ აი ითხოვს რომ რაღაცა ექიმო გადამარჩინე მე და რაღაცა იმით რომ გამომძიებელი ვარ თუმცა დასახელებით მეორეს არ ვასახელებ და ძალიან მიჭირს რა ბას დიტო დიშენი ის უნდა გავაკეთო ეხა ეხა ეს რა ხდება ღმერთო აი ეგრევე დედა სპეციალურ ანუ ხო არ გაგიჟდი თქვენ რას ვარჯიშობდით ამდე თავი ამიდუღდა იმენა რა დეტექტივი მე ვერ გავიგე ვერაფერი ანუ რაღაც პონჩი ლაშას უყურე მე მგონია რომ ჰიტა იყო მაფიოზე გონია ეხლა მგონია ლაშა ადებდა ხელს ჰიტას ასე რომ მაგიტო ლაშა შედარებით არ მგონია შვიდიანი მგონია კი ბატონო ოღონ ჰიტა უფრო მეგონა ბაჭო და იმიტომ წავედი ჰიტაზე აი ზემოთ რა ხდება და მართლა ბექამ რატო გადაამოწმა ეს ხალხი მეც ვერ გავიგე ლაშას მაგ ლოგიკაში მეთქვი მაგრამ ლაშამ თქვა რომ დამასახელეთო მე ლაშას ლოგიკას გავაგრძელებ და დავასახელებ მაგიტო რომ კიდე ელაპარაკოს იმიტომ რომ ვერ დაასრულა და პატოც ან მაფია შეიკრა ზემოთ ან პატიოსნები და დამთავრდება თამაში იმიტომ რომ პატომ რა იცოდა ვინ იყო ხო ეს რა ქვია ბექა რო თქვა თუ ჩვეულებრივი მოქალაქე იყო ბექაზე რატო დატოვა რომ მე დეტექტივი ვარ და ეს კაცი გადავამოწმეო ანუ ვერ მივხვდი მადლობა. ცხრიანს უსმენთ? ო, არა, ღმერთო კი არა და მეც ძალიან ამიდღდა ტენე და აზრზე რა რა ხდება. ჰიტა მეც მგონია ოფიოზი რო იყო, ნუ მე ექიმად გავიხსენე, გამხსნეს, დამაძალეს, რა მექნა. ჰიტა მგონია რომ ოფიოზი იყო, იმიტომ რომ ეს ტი რაღაც თქო რა, ეხა მე თუ გავარდებიო, გეინფორიაც უოჭველი მომყვება უკანო. იმიტომ რომ ან იდეაში დოქტორად გაისაღა თავი, რომ ეხა მე ვერ გადავარჩენო იმას. და გამაგდებიო, მაგიტომ მგონია მე ჰიტა ვიყო მაფიოზი. ეგ იქნება ჩემი არგუმენტი და ეხლა აზარზე არა ვარ. შვიდიანი თუ გონიათ ესე იავნად ხუთიანს და რიანს. მე გამოვყვებით. იმიტომ რომ თქვენთან ერთად თამაშობდი აქამდე. და ვითამაშოთ თქვენთან ერთად, რადგან თქვენ არ დაგისახელებიათ და ხუთიანს დასახელებას ვაპირებდი და ლაპარაკი დავასახელებ შვიდიანს. ნუ ლაპარაკი გინდა ოზი გავიგე, მაგრამ შვიდიანს დავასახელოთ მაინც რომ არა შვიდიანი იყოს. მადლობა. შვიდიანი დასახელებულია და მეც დამასახელეთქო რა. კაი, ტექნიკური არ ითვლება ეს ტექნიკურად. ოზი მე დაგასახელებ მოკლედ. ოზის დავასახელებ რა. პირველ რიგში ისეაც ვაპირებ დასახელებას, იმიტომ რომ საეჭვარიო და მე დამაკენა კანდიდატურა და არც კი ვიცი რომ არ მაგეთქო ჯერჯერობით რა ზავი მართლა თავი. იმედია ისე დააყენებ გიორო ჯერ ოზი თქვას ჩემზე და მე მომწე თავის გამოთლების საშუალება. ცოტა გამიკვირდა ორმა ნომერმა 7 ნომერი რატო არ გადაამოწმა. ბაჩო ამდენი ხანია იძახის. რა ქვია იმას? მაფიოზია, მაფიოზია ბოლო-ბოლო გადაგემოწმებინა მაინც. თუმცა მიუხედავად ამისა,
რავი, that's kind of weird, რა. ანუ სათა უცნაურია 4 ნომერი, მაგრამ როგორ გაარტყა 2 ნომერს. და მე რე, ანუ ჯერ ერთმა დაიბრალა ისა მაფიოზობა მეთქი, რა ქვია იმას, დეტექტივობა და მე მეორემ. მაგრამ აი, არ ვიცი, არ გაგიტნეს ბექა game for officer და არ რაღაცა და არ გინდობი, მაგრამ მაინც არ დაგასახელებ. თამაშობ ისე 5 ნომერთან, 3 ნომერთან და 2 ნომერთან. 7 ნომერი ძალიან სასია ეგ ფაქტია, კი არის მეტა გეიმინგი, მაგრამ მაინც და რავი, ნუ ბაჭოსთანაც თამაშობ შესაბამისად, რა თქმა უნდა. მადლობა. 11-ს უსმენთ. აა, ჩემი ძლიერ ლაპარაკი? ხა და? მაიცა უღურე ხა. ხახ, ესეთი უბრალო იდეა ის დონეზე მიდა თქვა რაღაცა რა. ეხა მაგის გამო ნუ შემომესევით. ვთქვათ და შემთხვევით მეოთხე ნომერი გააგდეს, ოღონდ იყო კილერი. ვთქვათ. და თამაშის არევის მიზნით თქვა რომ იყო დეტექტივი და მეორე და ნომერი დატოვა პატიოსთან. ხო შეიძლება ესეთ რაღაცა მომხდარიყო? ლოგიკური, ანუ შე რა ხან ამბობ ლაშარო, ხო, ანუ შეიძლება რომ მართლა შეიძლება იყო კილერი და პროსტა თამაშის არევის მიზნით თქვა და მეორე ნომერი სიმართლეს ამბობს. ესეც ხო გასარკვევი, რატო არ ფიქრდებით კილერი წყავს აქ? მარტო მარტიოზეს ხო ვიტებ. თან მარტო ერთი კაცი მოკვდა, ხო, ეგეც მომენტ არის. არ ლოგიკურია. და კიდე ერთი, მეშვიდე ნომერი ჯერ ვიცით ხალხო, რო არის მაფიოზი და გეხვეწებით, აი თუ გინდათ აუდგები მასთან ერთად, ოღონ ეხლა მეშვიდე ნომერი გაუშვით, ვასახელებ ხალხო, ჯერ მოიცილეთ რაც იცით ის და დაალჩე ვიფიქროთ მე და აი სხვაზე ვერაფერზე ვერ ფიქრობ. ჯერ აი იმენა უზიარ მანიაკს და მეშვიდე ნომერს, იმით რომ ის სიტყვები აი ძალიან ყა ესე ვიყავი, მე პატიოსანი მოქალაქე ვარ, როლი არ მქონდა, შესაძლებლად საქმე არ მქონდა, თავჭაღუნული უსმენდი სიტყვებს და შემთხვევით მოხდა რა, რომ ინგლისის გამოყენება მომიწია. სიო, მეტი რა გითხრათ, ხა ჯერ მეშვიდე ნომერი გაუშვათ და დაალშე ხა პატიოსნებს რო გვიყენებენ ეს მაფიოზები, ცოტა ლოგიკურად დაფიქრებით უნდა გავაკეთოთ, თორემ ძალიან გამოყენების წინა თამაშიც ნახეთ როგორ გაგვიკეთეს, ხო რა, არ შეიძლება რა? ცოტა იმენა უნაბუსო ადამიანია, ბიჭო. აა დაუმთავრდა დრო და ბაჭო, აი რამდენი გასაუბრე? ეგრე რა, გულები დავისმოდი. სასტავი ლალაიკით, ბიჭო. რა ხდება, ვილაპარაკობს? მალაპარაკეთ. ოკეი. კაროჩი ხალხო, ეხლა უყურეთ რა ხდება. პატო, ბაჭო, შენ თეორიას ვემხრობი რა მომენტში, იცი? პატო რო მანიაკი ყოფილიყო და რო ეთქვა რომ გეიმფორია გადავამოწმედა არის მაფიოზიო, ეგ უფრო ლოგიკური იქნებოდა, მიხვდი? რო თამას გააფუჭებდა ან პატიოს თამოქალაკეთ რო დამტავა, დამტო, ანუ გამწირა მოსაკლავად რა რეალურად. აი მან ცოტა რაღაც პატიოსთან გადის ჩემთვის, ესე რა ქვია, პატო. რაც შეეხება იმას რომ მე რო ვთქვი რო ექიმი ჯეჯერობით პატიოსთან არის. ბოდიში, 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 ანუ შენ გაქცია და პატიოსთან გადის განაიღეთ. ჩემთვის ახლა 2 3 9 არიან 100%-იანი პატიოსანი მოქალაქეები. 11 უწევს 7-იანს, 7-იანი გამოკვეთილია როგორც გაგარდების კანდიდატურა, 8-იანი, 10-იანი და 5-იანი არიან ნეიტრალური состаვი, რომელიც ვაფშე არაფერ შუაში არ არიან არსად. მაგრამ ჩემი თეორია რო ვთქვი რომ 3 კაცი გავიხსნათ მეთქი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ლაშამ თქვა რა სისულელიაო, ვინახარო, რა ხარო, საიდან მოხდიო? ამიტომ ლაშამ კანდიდატურა არ დაგიყენებია, ხო? არ დაუყენებია. ეხლა არის 10-იანის სიტყვა, იმიტომ რომ პირველი იყო დასახელებული. აუ, აი ეგ თქვა ზუსტად რო ჯეროზ ისე თქვა, მაგრამ ოკეი. ბიჭო, გეიმფორია. ჩემზე არა. თუ პატიოსანმა მოქალაქემ, ან პროსტა მაინტერესებს, მე რა ახსენე თუ არავის არ დაუსახელებია, მაგრამ ახსენე დაიკიდე. თუ პატიოსანი მოქალაქე იყო და კია და თუ ტიპა დაქტოვა შენ და გაგწირა, რაღანაირად გეპატიოსება, ძალიან ძალიან საინტერესოა რა. ანუ რაღაც ბულშიტი თქვი ბოლოს. მაინც როიცოდე. დაუპირდებს იძახი. შო რა პას, რავი, რა ზემოხო თავი არის პროსტა ზე ვერ მოასწრო თქვა. ბიჭო, გამწირა, იმიტომ რომ მეორე ღამეს უეჭველი გადამაგამაგდებდნენ, მიხვდი? გამაპატიოსნა. მიხვდი? მაგას ვიძახი, მაგ ხრი გამწირა თქო. კაროჩე ხალხო, ბაზარი არა, 7-იანი გავუშვათ. ანუ აი მოდი ლოგიკურად დავუშვათ. რაჭას ხო ჩემი იმის დეტექტივობის არჯერა. ჯენ იმის ჯერა 4-იანის? 4-იანის ჯერა? მაშინ პატიოსანი ვარ შენთვის და რანაირად მიტევტო? არ გადამრიოთ ეხლა. როგორ არ მიტევ შენ დამასახელე? კაროჩე, ბაზარი არა, 7 ნომერში მიდის ჩემი ხელი. მისა 11 ნომერი გენდობი, მაგრამ თუ შევწვით თამას წავაგებ, მაგრამ ლაშა არის უეჭველი მაფიოზი 100%-ით. გადავამოწებ ეხლა. მადლობა. შენი გადამოწმებული არ ამგონი რამე ხირებული რო იყოს, იმიტომ რომ ჯერ ესე ძალიან არასწორად გაიხსენი და შენ თუ ხარ მაფიოზი, მაშინ
დიდი ალბათობით სამი აინს მაფიოზი უნდა იყოს. ჯერ ესე შენ თუ დეტექტივი ხარ მართალი, რატო არ გადაამოწმე 7 ნომერი, რომელიც ამდენი ხანია ყველა ვამოთ რომ მაფიოზიაო და კიდევ შენ ბატონო Game 4-ი აგერ ჩანიშნული მაქვს მეორე რაუნდში ასახელებ 11 ნომერს და არც მას არ ამოწევ. ამოწმებ სამიანს, რომელიც ახლა გვიპრალოთ რომ პატიოსანია და გადაამოწმე გაგდებული 1 ნომერი რატომღაც. და მაფიოზებს ექიმი რო გაიხსნას, მარტო მაფიოზებს უნდა ექიმი. მადლობა. ექიმის გახსნა იქნებოდა კარგი, როდესაც კაცი არ მოკდებოდა. ამიტომ შეხარ მაფიოზს. ხუთიანი გაუშვი და შვიდიანს გადაგიმოწოთ გეხვეწებით რა. შვიდიანს უსმენთ? ძალიან საინტერესო არის, ესე იგი 11 ნომერი, მაგ დაიხვია თითზე ერთი პატარა ტექნიკური რაღაცა, რო აი ორჯერ გაუმეორაო გიორგისო და თავიდანვე განაწყო მთელი თამაში ჩემს წინააღმდეგ ყველა, იმიტომ რომ ყველაზე სუსტი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე გამოვდივარ და ძალიან კაი ტაქტიკა არის, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას. მადლობა. სამიას უსმენთ? ბიჭო, ერთი რაღაცა გვაუწყებო, რომ შეიძლება ფორია მანიაკი იყოს თვითონ. იმიტომ რომ გადამოწმებისას არ ჩანს ვინ არის. და ეგ შეიძლება გამოიყენა ახლა სწორედ მაგან. მაგრამ მანიაკის გაგდება ამ მომენტში არ მინდა, იმიტომ რომ არ ვიცით ორი მაფიოზი ერთ თუ სამი დარჩენილი აქვს. ეგეც გავითვალისწინოთ. ამიტომ შეიძლება ჰიტა იყოს მაფიოზი, მაგრამ დარწმუნებით არავინ არ ვიცით მაფიოზი არის თუ არა. ასე რომ ფორია ყავს მანიაკად, შეგვიძლია შემდეგში გავუშვათ და მოდი მანიაკი დავტოვოთ და მაფიოზი გავიყვანოთ. ორიანი დავტოვოთ, შვიდიანი გავუშვათ. მადლობა. აი ხა იწება ხმის მიცემა 10 2 5 7 სამს შორის. ჟესტიკულაცია მოეშვით. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 10-მა? ჟესტიკულაციას მოეშვით თქო. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა დატოვოს ორიანმა? ვინ ფიქრობს რომ თამაში უნდა დატოვოს ხუთიანმა? ვინ ფიქრობს რომ თამაში უნდა დატოვოს 7-იანმა? და 3-იანის წინააღმდეგ ერთი ხმა. თამაში ტოვებს ნომერი 7 და 7-იანის ბოლო სიტყვა. მე მგონი ძალიან სერიოზულ შეცდომაში შეგიყვანოთ 11-მა ნომერმა, პატიოსანი მოქალაქე გააგდეთ, ეხა ამ წუთას და ერთი კაცით ნაკლები ყავთ და რეალურად ეხა უკვე სერი აქამდე არ მინდოდა არავის დასახელება, იმიტომ რაღაცა ჩამოყალიბებული არ ვიყავი ამაში, მაგრამ 11 ნომერი ნამდვილად ძალიან კარგად იყენებს ამ სიტუაციას და ჩემი სისუსტე იმაში რომ თამაში პირველად თავარ დავუშვათ ჩართული ესე ძალიან კარგად გამოიყენა და თავისაკუთარ და თავის დაცვის საშუალებაც კი არ მომცა, იმიტომ რომ პირველი მემეში ნაწილში არ დაასახე, ესე ჯერ ერთი ხმა რა მოუღია და ისე დამასახელა და მერე რაღაცა აი ძალიან ისე ცუდად გამოიყენა ეს ყველაფერი. გიტოვებ სიტყვას რომ 11 ნომერი ან მანიაკი ან მაფიაა. დანარჩენი პას გიცურებ წარმატებებს. მადლობა დარჩი ჩვენთან. თქვენი კაბერები არ ითიშება. და ღამე, ძვირფასო მეგობრებო. მაფია ირჩევს მსხვერპლს. აი, 3 წუთი წამი დარჩა წუთი მეთქი. 3 2 1. თამაში შემოდის მანიაკი. ეხ, მანიაკო. მადლობა. თამაში შემოდის ექიმი. აბა ექიმო. თ
თამაში შემოდის დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი? თამაში შემოდის დეტექტივი. მიიღო პასუხი? გათენდა. თამაშს ტოვებს ნომერი 10. საინტერესოა. მოკლედ, ნუ როგორც უკვე მანამდე თქვი, ვითამაშებ დიდი სიამოვნებით თქო ოზისთან თქო. აი ხა მაინც დაიჯერე. რატო რა უაზროდ მასახელებს შეუხერო კაცო. დააქს. რა მე მგონია რომ Game Forum ძალიან აგრია და დაგრიათ რო იცოდეთ რა საბოლოო ჯამში. და გულწრფელად გეტყვით ამ თამ ანუ აი ამ მაფიის ღამის მერე უეჭველი ორ ნომერს დავასახელებდი და ხელშელდებდი კიდეც რო იცოდეთ რა სასტაფი. დავტოვე ორ ნომერს, მგონია რომ 6 ნომერიც მაფიოზი იყო, ჰიდა მგონია რომ მაფიოზი იყო და ორი ნომერი მგონია რომ მაფიოზი იყო და მგონია რომ 7 ნომერით ძალიან სწორად გავაგდეთ რა. ხო და ასე რომ მე მგონი რომ ორი ნომრის მოშორების შემდეგ ძალიან მარტივად მოვიგებთ პატიოსნებს. კაი თამაში იყო საბოლოო ჯამში და გასწორა ჯიგრები. მადლობა. 11-ის ბოლოს იყო. What? ხო არ ღადა, მოიცა, ის შეიძლება მაშინ მაფიოზი იყოს მეათე. და self kill-ი იყო, იმიტომ რომ მე უეჭველი აა შე არ ვიცი. მაშინ უყურეთ ახლა ერთი მოსაზრება კიდე უნდა დავტოვო. რაშა მგონი სწორად აზროვნებს, იმიტომ რომ მეოთხე რატო? არა, უყურე შე რო იყო აა კილერი. ანუ კილერი ცოცხალია, შე რო კილერი იყო. ხო ამ მომენტს ყველაზე მაგრად გამოიყენები. კი გამოიყენები, ყველაზე მაგრად გამოიყენებ და კილერი ახლა ამ მომენტს. და დარწმუნებული ვარ რომ გონი გეიმფორია იყენებს, იმიტომ რომ შენ მე შემომიტიე, მე რე შეცვალე, მე რე 7 ნომერში ხელი არ ჩადე, მე 5 ნომერს ეგრევე, ახლა მე 5-ემ დაგასახელა ეგრევე მე 5-ს დაასახელე. ანუ მე ლოგიკურ რაღაცებს ვამბობ რაც გააკეთე. ანუ რაღაცა სწორი, ანუ მე 11-ს მასახელები არ ჩადე, მე 7-ში ხელი არ ჩადე, მე 5-ს ვითომ ჩაუდე ხელი, მაგრამ ეს ყველაფერი არ ხო, მე პატიოსნად თავედი. მე მადლობა, საერთო მსჯელობა. კაროჩე ხალხო, ეხა ძალიან არ მიდოდა რომ მეორე ქილი გაკეთებულიყო. ლაშა, გელაშვილი, ადგები ჩემთან ერთად? წამოგავიდეთ მაგიდიდან. ანუ ორი კაცი დაგასახელე მე და ლაშა. მიკროფონი ჩარტი. ეთიკი პროცენტი ვიცოდი რომ ლაშა მიარდა პროცენტი იერში წამოსული მაგრამ დავრწმუნდი ლაშას მაფიოზობაში შენ თუ გადავამო წმე კი ძმა და მაფიოზი მაფიოზია ხო 100% შენ თუ შავი როლი არ გაქვს ჩემთან ერთად როდგები 2 კილი რო იყოს და 2 კილი კი არა 1 კილი საკმარისია რომ წამოს ერთ მაფიოზ უეჭველი გავიყოლე შენ თუ პარტიოსანი ხარ ჩემი ერთად როდგები 1 კილი რო აგებს პარტიოსნებს ხო და მაგრამ პარტიოსანი იქნება მანიათი ხო არ დარჩენილი შენს გარდა. იქნება ისა ორი პატიოსანი არიან ოზი მართლა. მადლობა. ხუთიანის სიტყვა. მე კომენტარებს არ ვაკეთებ. მე მარტო გეტყვით რომ ამის მერე კიდე ვითამაშებთ. ანუ მანიაკი თუ არის დარჩენილი ჩემს გარდა და ეხა მე და გეიმფორია თუ აუდგებით დეტექტივი და ერთი მაფიოზი მანიაკი რატომ არის? გაისვის და ოპ წააგეს პატიოსნებმა. შენ ძალიან მაგრად ბაზრო ბრატ. შენ რო შენი შენ გეტყვი ხარ სადი თამაში და სადაუ შეცდომა. შენ თუ გინდოდა რომ შენი დეტექტორობა გაგეპრავებინე, ეხა შევა გადავამოწ მე. ჩემ ზონა გეტყვა რომ პატიოსანია ძმა. აი მათ მართლა შეიძლება გაგეპრავებინე, მაგრამ შენ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი. იასნია ორი ნომრის კანდიდატურას ვაყენებ. თან ორი კილი იყო და ანუ მანიაკი ცოცხალია. იბრალებს ჩვენი გეიმფორია რაღაც დეტექტორობას. მოკლედ რა ანუ ორი ნომერი ეს პირველი რაც ვიცი. რაც შეიძლება მანიაკს ეხლა
რჩება 3 ნომერი 8 და 9 ვიცით რომ ექიმია, ანუ 7 და 8 შორის უნდა გავაკეთოთ, მაგრამ 8 ნომერი რატომღაც უფრო მეპატიოსება ვიდრე ბატონი ოზი, რომელმაც პირველად წამოაყენა და ისაუბრა მანიაკზე და მეტია კომენტარი გააკეთა. შეიძლება ოზი არის მანიაკი. მოკლედ, ეხა ორიანს უშვებთ აუცილებლად. 2 ნომერი განათქმა. მადლობა. რუიანს უსმენთ. მეც პირველ რიგში უნდა თქვა, რომ სხვა გზა არ მაქვს ორიანზე უნდა თქვა, იმიტომ რომ გავიცენ, მაგის ირგვლივ შეიკრება ყველა. რაღაცა როლი აქვს აშკარად რა, ანუ აშკარად რაღაცა როლი აქვს. ოღონდ როგორ წამბობს დეტექტივა და ლაშა არის მაფიოზი. დავა მე ლაშასთან და ლუკასთან თამაშობდი მთელი თამაში და ლუკა რაც შემიძლია თავი დავდო არის ექიმი და არ უნდა გახსნილიყო უბრალოდ ანუ წეღა რო თქვეს რომ ექიმი გაიხსნასო მეთქი ოღონდ არ გაიხსნას და ამან ხელები აწია სამწუხაროდ და მე მგონია რომ მთელი თამაშია ბექა და ოზი თამაშობენ ერთად ოზის დავასახელებ ეხა მე იმიტომ რომ მოისმინო ჯერ ისეც მოისმინო მაგრამ მე კიდე თავი გამართლოს რატო თამაშობდა მთელი თამაში ბექასთან ერთად რას ამბობდა რატო იმეორებდა ზუსტად იგივეს მთელი თამაშის გამოვლენაში მანიაკი დედას მიცავად მართლა გავარდილი მეგონა ჰიტა მეგონა მეცაც გეტყვით იმიტომ რომ არ ყველას ნეიტრალურად გავარდა არ ლაპარაკობდა საერთოდ ანუ სალაპარაკო არ ქონდა არაფერი მაგრამ რა ვიცი გონია რომ ზედა ორში არის ამბავი რა და ბექას რო გავაკეთე თამაში თუ არ დამთავრდა მე მგონია რომ უნდა დამთავრდეს მადლობა ცხრიანს უსმენთ ნანერ უნდა დამთავრდეს თამაში მანიაკის თუ არ დარჩენილი და დეტექტივის კი არა მაფიოზის ვერ დამთავრდება ნანერ მაგრამ არ ვიცი რა გული გაქვს თუ და თექი მოვიდეს ჩემთან ახლა ამღამ შემთან არ მოვალ მაგრამ ხო ორი სამში მგონია მე ისევ ცუდი კარტები გიოს თამაში არ აღფლოვანდი მინდა გითხრათ უფრო აქტიურად თამაშობს ხოლმე და მანიაკი შეიძლება და მაგიტომ ეფიქრა რუიანზე მარა არ ვიცი რა გინდა ოზი გალაპარაკებენ დავასახელებ და ილაპარაკებს 8 არ არის კაი 5 ნას დავასახელებ მე და ილაპარაკებს მაშინ 8 დავას რას დავასახელებ მაშინ მე და ილაპარაკებს რუიანს დავასახელებ მე ხო არ ვიცი რაღაცა იქნება ერთი გადმოხედავს და მოყვები გიო ხა ორიანზე ავწევ მეც ხელს და გავაკეთოთ. არ გვინდა დაფიცებები უფლის ხსენებ. ორიანს აქვს 3 ფოლი, ასე რომ კანდიდატურას მეტყვის ახლა 10 წამში. კანდიდატურა მითხარ. მადლობა. მოკლედ ეხლა ნახეთ. თამაში მე მგონია რომ ყავს ერთი მაფიოზი და ერთი მანიაკი. მანიაკი ვიცით რომ 2 ნომერი არის. მარტივი ლოგიკით რო წავიდეთ 4 ნომრიდან 4 ნომრის დასახელებული ან გადამოწმება რო ავიღოთ რა 4 ნომერს. მე ვთვლი რომ 4 ნომერი იყო დეტექტივი. 2 ნომერი ბულშიტი მგონია, იმიტომ რომ ლაშა შენ გენდობი. ამჯერად გენდობი და მოყვევი ბოლომდე. 2 ნომერი მგონია რომ მანიაკი არის. 2 ნომერმა ითამაშა ძალიან კარგად. ის გამოიყენა რომ გადაარჩინა 9 ნომერმა, სავარაუდოდ წინაღამეში რა ვთქვათ, მეორე ღამეში რო წინა. 2 ფოლი არა იყო, 2 გაგაკეთა. როდესაც გავარდა ჯენგო. და ჯენგო მგონია რომ 2 ანმა გამოასალმა საერთოდ ციტატს. და 8 ნომერი მთელი თამაშის განმავლობაში ან მგონიაკი არ დავუყურებ და რაღაც მომენტებში ხოლმე ჩაიცინებს ხოლმე, ჩაიღიმებს ისე რომ მიკროემოციური რაღაც გამოხატულებები აქვს ხოლმე, რომელიც საერთოდ აქამდე არ ჩვევია ხოლმე რა. და მაგისთან რაღაცას ვაკვირდებოდი და წინაზე მინდოდა რომ დამესახელებინა. მაგრამ უბრალოდ 7 ნომერი ჩემთვის ძალიან ობვიესი იყო. 2 ნომერი გაუშვათ, მოდი ამჯერად და შემდეგ კანდიდატურები არიან დასახელებულები, მეგობრებო, ორიანის სიტყვა. აი ხა ისა უბრე. აუ, მადლობა, ბიჭო, რობოტი ბიჭო. აი, არ ვარ დეტექტივი. ერთი წამი ბიჭო, ნუ იფიცებით, მაგიჟებთ. რაზე? არ მაინტერესებს. რაზე? რა ძმობას მაფიცებდა რაღაცეები? აუ, აი, ბოდიში აპატი. ეს სიტყვის მასალა იყო. ვარ დამიფიცებია ზატო. არ მაინტერესებს სიტყვის მასალა იყო თუ არა. მომისმინეთ. ლაშამ იმაზე თუ მე რო ვთქვი რომ ექიმი გაიხსნა 3-4 უეჭველი კარტი პატიოსანი გამოსდეს გააკეთა ცუდი რაღაცა და მაგიტო შემეპარა მაგაში ეჭვი. პატ ის მანიაკ მაფიოზია ბიჭო, უეჭველი ვიცი. ხო, მეც აღარაფერს აღარ ვიტყვი. რუიანს უსმენთ? ა მე დასახელებული ვარ? დიახ. მინდა მასახელა? ა, ლუკა. ხო, რავი, ანუ მე შეგიძლიათ მეც მომდგეთ. არ არის მაგის პრობლემა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეხა ბექა გავარდება, რავი, ეგრე მგონია. მგონია, რომ ბექა იყო ოზი, მე ცოტა შეცვალა ჩვენება ბოლოსკენ. და ორიანს მივაწვეთო. რა, იქამდე არ ამბობდი ეხა არაფერს, ფაქტია და ეხა. წინა რაუნდში ვთქვი, რომ ორიანი არ გავაგდოთ, იმიტომ რომ მანიაკი მგონია თქო.
და გავაგდოთ მაფიოზი თქო. მადლობა. ხუთიანს უსმენთ. ხო რა რა უნდა თქვა აი ტოქში ან ორიანი რა ორიანი ამბობს რომ მაშინ მივხვდიო ლაშაო რომ რაღაცა კარტების გამოაშკარობაზე რომ დავიწყე ლაპარაკი ლაშან ძალიან ცუდი რაღაც თქვა. ძალიან ცუდი რაღაცა მითხავს და მაგიტო ვარ მაფიოზი და ორიანი არის რა თქმა უნდა და უნდა გაუშვათ ორიანი. მანიაკი რო ფაქტია რომ არის თამაში და ფაქტია რომ სამიანი ან რვიანია, იმიტომ რომ ცხრიანი არის ექიმი და ექიმი სხვა არავინ არ გახსნილა. მადლობა. ეხა არის ხმის მიცემა. ორიანი, რვიანი და ხუთიანი არიან დასახელებულები, მოემზადეთ. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა ნუ აჩვენებთ? ნუ რაფერს. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა დატაოს ორიანმა? ნუ აჩვენებთ. ხუთიანის ძინავდა ერთი ხმა. თამაში ტოვებს ორიანი. არ გადაგწდეს. ბუკბანკი გაქვს? თანის ხელი. კი, იქშინე თან. ძალიან გემრიელა ბჭა. ბაზარი არ არის. არ ვიყავი კაი დეტექტივი, მაგრამ უბრალოდ მარტო ემოციურ ფონზე მაინც უნდა გეჯერებინა ჩემი. და ოზი, შენ დიდი ალბათობით მანიაკი ხარ და ცხლიანი და რვიანი ვერ მიხვდეთ ჩემს და ლაშას დამოკიდებულებას. ლაშამ ცუდად ითამაშა თქო ის რომ ექიმის გახსნა, ანუ 4 პატიოსანი კარტის მაგიდაზე ქონა შეგვეცო. Ну патиосани ეხა შენ ამდენად ხარ კარგად კაცმა არ იცის, მაგრამ მაინც შენ არ უნდა დაგეშვა ეგ შეცდომა. Вообще არ ფსაგეუნებით მენა. ლაშ არის პატიოსანი მოქალაქე. მე ვიყავ მაფიოზე. ისეთ გიტეხიაც. ხამე. მაფია ირჩევს მსხვერპლს. მიღებულია. თამაში შემოდის მანიაკი. მიღებულია. თამაში შემოდის ექიმი. ექიმს არ შეუძლია რომ გადაარჩინოს ერთი და იგივე ჯერ ორი ადამიანი. მიღებულია. აუ უბრალოდ დაალაიქეთ. თამაში შემოდის დონი. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის შერიფი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. გათენდა ძვირფასო მეგობრებო. ვაიმე რა ხდება. მე ერთო ჩემო, აი მე შემიძლი ამის თქო. მაფია მოკლა ნომერი 5. ოახ ჩემი, აი ეხა მაინც ხო გჯერა ბატონო Game 4-ია რო შენიყავი მაფიოზი. კითხვი რომ მე მაფიოზე ვიყავიო, მაგრამ საინტერესოა, ნუ მოკლედ რა, ცხრიანი არის ექიმი, რა თქმა უნდა. 1000% და სამიანსა და რვიანს შორის არის რომელიღაცა მანიაკი რა. მე ალბათ ჩემ სიტყვას უფრო დავტოვებდი რომ სამიანი არის მანიაკი. ესე მგონი, არ ვიცი რატო. მაგრამ იმაში დარწმუნებული ვარ რომ ეს ხელი მოიგო მანიაკმა. საუბარი. მაფიამ გაისროლა OG2G-ს 60-დან.
ას თამაშ ტოვებს ნომერი 9 გაიხარეთ ხუთი პალატოზი ბიჭო როგორ გეცინებოდა მთელი თამაში მე ერთი წუთი ესე ვიждდები აუ რა თამაშია ბრო გული გამისკდა ბიჭო ერთი წამ გული გამისკდა რომ პროგრამა არ გაასხას მეთქი ამდენი ალგორითმები ვაფშე არ გქონდა გათვლილი ბრატ ხო არ ხადო ვიგონიათ მანიაკი სამიანი თუ რუიანი რუიანი რა თქმა არა კარგი წადი ჩაეხუტე ხო ხუთი იყო მანიაკი და რუიანი იყო მაფიოზი ხო იმ ფორიას თუ გადამოწმებული ყავდა ხუთიანი მაშინ ხუთიანი მაფიოზი გამოდიოდა და რუიანი მანიაკი აკეი ფაკ მი მანიაკმა მოიგო ბატონმა 8 ნომერმა მარტო სულმა ადამიანმა რა საინტერესო თამაში იყო მეორე ხეზაც ვთამაშობთ მეგობრებო მოდი ახლა ახლიდან დავსხდეთ ვაგიდაზე მაგრამ ისეთი თამაში იყო რომ მე მგონი აი ვაფშე საკმარისი არის მეტი აღარ უნდა ვითამაშოთ მაგრამ დავსხდეთ ახლიდან საღო ადამიანმა მე რამდენიც უნდა მოიგოს რა ვიცი ძალიან საინტერესო თამაში იყო ყველას მხრიდან რა მართლა ვიძახი და მეორე ხელი ვითამაშოთ წავიდა სასტავი უბრალოდ დააფასეთ რესპექტ დატკბით დარწმუნებული ვარ ამ თამაშით და ამას ავაფარებ ცოტა ხნით გადავედით და ახალ მაგიდაზე დავსხდეთ ახალ მაგიდაზე რომელიც ორ წამში გაიხსნება ვაუ გულები გასპამეთ მეგობრებო იმენა გულები გასპამეთ აღარ შემიძლია გული მეჭირა ხელი ძმაო იმენა გული მეჭირა ხელით რომ მეთქი რა ვიცი აი რა ხდება თქო რა პროსტა რა ხდება თქო აი იმენა ხელით მეჭირა გული რა ეს უბრალოდ გამოიწერეთ არხები ესეთი გიჟობები ესეთი ხელები არ ვიცი რედი დასნერჩოდა პატო რა უნდა რედი სწრაფად პატო იმენა მაგრაწევი კითხე ჩემი დედასピცაო რედი აი იმენა რა რა ასკერჩობდი ბიჭო პატიოსთან დაგტიე შენ ნორმალური ხო მაგრამ ვერა ბიჭო პატო ჩართებ კამერა ჰიტასთან ყველაფერი ერთად მოიხადეთ ბოდიში ოზი შენ მაინც რა დაგემართა კი მაგრამ რა დამემართა ბიჭო და გაიხსენი მაშინ როდესაც ვაფშე არაფერი არიყავი როდესაც შემოგიტიეს მაშინვე რომ გეთქვა დაგიჯერებდა ყველა ისე გაიხსენი როცა ბიჭო მანიაკი გაიხსენი მანი მეორე რაუნდში გაიხსენი როდესაც უკვე აღარავის აღარ აინტერესებდა დეტექტივი იყავი თუ Game 4-ია ready პატო ready ხوار მეღადავე ბიჭო საერთო სიტყვაში გაიხსენი დეტექტივი ვარ მე და გადამოვიდა Game 4-ია ready მაფია ვინ იყო უბროსი ოქტოპუსი მედიანი 10 და 5 უბროსი ოქტოპუსი ბაჩო რედი ბოლომდე პატიოსანი მეგონი მინა ლაშა რატო გენდე აი მინა ბაჩო დარედე ო ენდე ხო წავედით აკრიფეთ თქვენი კარტები ესე სტრაფად მეორე ხელი ზოგმა ძალიან დაისვენა ზოგმა ვერ დაისვენა 4-იანი იღებს კარტს 5-იანი 6-იანი ბიჭო ანუ ერთმანეთი აიყვანეთ გუნდებში და ანუ მეტა გეიმინგს თავი დაანებეთ ისე ითამაშეთ ძალიან მაგარი თამაში არის მაგის გარდა იმდენი არგუმენტი არსებობდა თამაში უჰ აბა მაფია იცნობს ერთმანეთს მაფიოზები ირჩევენ ერთმანეთს კი არა და იცნობენ ერთმანეთს ო მაი გად მაფიოზებს აქვთ რამოდენიმე წამი იმისთვის რომ ქალაქს გადახედონ უჰ ძალიან მოწონს რა აი მე პროსტა დარწმუნებული ვარო თქვენც მაგრად გაგისტორდათ მოთამაშეებსაც და მაყურებელსაც ისეთი მაგარი ხელი იყო ემოციებით ახსავსე მაფიოზებმა გაიცნეს ერთმანეთი თამაში შემოდის დონი და გადახედავს ქალაქს მოგესალმებით გავიცანი სასიამოვნო იყო
თამაში შემოდის დეტექტივი. დეტექტივი გადახედავს ქალაქს. მადლობა. დანარჩენ როლებს არ ვეცნობით და გათენდა. საერთო მსჯელობა. ვი წავაგეთ. უფ, ძალიან ძნელია. აი, მიუღებიშაც უნდა მიუღოთ კალატოს რომელიც ძალიან მაგრად ეთამაშა. ო, რა თქმა უნდა. ხა, ბიჭო, ან დავიხარე. ულაშებში. ულაშებში რო გეღიმებოდა, ბიჭო, რა მარა. რისი თემა? თამაშის ბოლოს აუ. თამაშს მერე დავასახელოთ. ისედაც ისედ არა. კაც ოფლის დიოდო. მოდი, უკვე არიო რაღაცას ვიტყვი რა. მიძმას მომალებოდა ან წიგით. თხოვთ, ამ თამაშში მაინც ახლა რომ დავიწყებთ გუნდები ავიყვანოთ და ვისაუბროთ და არ ვიყოთ პასიურები, თორე თამაში იმენა ფუჭდება. პირველი რაუნდი არაფრის მომცემი არ არის. თხოვთ, ვისაუბროთ მაქსიმალურად, რაც შეგვიძლია. ჰიტა. რაც ის თქვენს რომ შენ გაგ ბიტა იმის მე აღარ თამაშობ, ბრატ. ხო და დეივიწყე ეგ ბიტა არ გიშველის. არასდროს. ხო ხედა უკაშველის. ბაცხა კენი ბიჭო. ბაცო, შენი ხმა არის მის. ძალიან კარგად ხედავდი წინა თამაშით. რაც არ მიშველა. ბაჩო, დარეფრეშდი და ახლიდან მოდი. შენი და გეიმ ფორიას ბრალი იყო ზუსტად. არის მის შენი ხმა. დარეფრეშდი, აირჩიე შენი მიკროფონი ახლიდან. დავველოდოთ ბაჩოს. არა ხო? ბიჭო, იდეაში ხიტა შენ არ. ხმა ისმის. ისმის, კი ბატონო. აი. So, მორჩით, საუბრებს. გიო, ტუალეტ შევანხმა მესმის, გესმის 2 წუთი. ოკეი, წადი. ბიჭო, შენ გესმოდის, თორია შენი ხმარგე ვიგონო ტუალეტიდან. ჩაურთო ერთი არს. ანაპორით მოსამს ახლა მაგით. გეი ფორიაც რო გავარდა. ძალიან მაგარი ხელი იყო წმა. ვახტანგური, ვახტანგური. ოქსია ხავს. ეხა ერთად რომ მოვიდნენ, ვაფშე მაგარი. ბაჭო, ბაჭო. ხო. ცუდი არაფერი თქვა. აუ, ეხლა მინდოდა რაღაც. ბაჩო, ამფერი ხახით ახა. არა, არ დაკლიპოს ვიტანი. ბაჭო, ისე მაგრამ აინტერესებს ახა, არ უჭირ ჩვენი ხმარო ესმის მოწმა? ბოლომდე წურა. ეს ფატაში. ლაშა რაღაც სამბობდა. სვათა შორის მანიაკმა გამოიყენა 2 კილი და 2-ვე მაფიოზი მოკლა. ხო, მაგას აღარ დავაგვერდი. მაგრამ მესამეს ხმა მივეცი, მეცაც გეტყვი. ის რამგან წვევინა გიო მაფიამ გაისროლაო და ლაშა. როგორ? ისე არ ვიცი რა, მოფსმა ჯენგოს ფიფიფიფი. აა, მაფიაზე? აი, დამთავრებული იყო რა. ოკეი, ბაჩოს, ესმის ჩვენი ხმა. მიანგებოს. მოვიდა. ერთიანის სიტყვა. ამა ოზი ხა. გისმენთ რამე, რამე საინტერესო მოგვიყევი. მოკლედ მოდი მოუყვეთ ეპიზოდი წინა ويكენდიდან. რა სიტყვი? არა, აბა წინა ხდი გიმან ბრატ. რაზე, რაზე? შენი სახე. ერთი წაბი. რაც ხდება, ერთი წაბი, რაც ხდება იქ, რჩება იქ, ბრატ. ეგ მაინც არის ის გადაღებული. დავედი. ყველაფერი გადაღებულია და ყველაფერს ნახე. მარტო შენ. შენც. ბიჭო, ჩემგან რო იწევდი რაღაცებს, ენა ისმა როგორ თამაშია, ეგეც არ ამბობ, ხო? აა, როგორ? არა ბრატ, ეგ არის. აი, გორდო მო. მაგრამ მოდი დავიწყოთ უცებ შეფასები წინა ويكენდის. მოკლედ ეს ويكენდი იყო ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ხალხი შევიკრიბეთ ერთად გავა. ბლა ბლა ბლა. თორია გააგდეთ მაფიოზია. კაი, გეიმ ფორია არ ყოფილა, ოკეი. ხო, რა, თუ რავი. მოკლედ, კაი იყო. კიდევ მეტი ესეთი შეხვედრები მეგობრებო. 10 წამი. დარწმუნებული ვარ, შემდეგში უფრო ბევრი ვიქნებით და კი, უფრო გაიზრდება ხალხის რაოდენობაც და უფრო მეტადაც გავერთებით და დავიხოცებით და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აბა, უკეთეს YouTube-ისთვის. რა თქმა უნდა. წავედით. არ ვიცი, პირველი რამის დამატება ხო არ გინდა, ანუ. ოკეი, კარგად იყო. ორიანს გამოიწერთ ბებერ გეიმერის არხი. Oh my god. პირველზე ისაუბრეთ. ის გამოსვლა წა.
ძალიან არ მომეწონა ემოციები აკლდა ის გამოს და აი რა უნდა და რა უნდა ვთქვა ახლა ოზიზე ყვებოდა წინა ვიკენდის ისტორიას რომ ის გარტყმაში წარმოში აზია რა რაზე იყო ლაპარაკი და ძალიან რთული ალბათ ეს პირველი მეორეს ყოფნა იმიტომ რომ ვერნაირ დასკნებს ვერ აკეთებს მაგრამ გუნჩი ოზი უნდა ავიყვანო აუცილებლად იმიტომ რომ ერთადერთი არის ვისი ხმაც გავიგე ა კიდე გეიმფორიას ხმა გავიგე და გეიმფორია пасть Окей, მადლობა. სამიას უსმენთ? დაივიწყეთ წინახელი ვაფშე. ლაშა, ეგ მე მაგ გადაღებული ბრა, ჩემი პატარა ოსმოდეს ამოყფილი მქონდა. ჯიტუ ჯირო იხჩობა, იხჩობა ნა სინარი. აი, დღეს უყურე კაკრას დამონტაჟებული. ვარტლო ბიჭო. ისდეცია იმენა მოგტინა წინა. პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გასაჭიროებისთვის დაიშჯებით თქვენ. რაცხაეთ? რაცხაე ხო? რაცხა ხო უნდა მოაგროვო ის. ჯენგო, ჩემი მაფიოზები გნახავენ შენი ცოდ. რაცხაეთ? ნახვევი ხო უნდა მოაგროვო, ბრატ. კაროჩ, პატიოსანი მოქალაქე ვარ. ოზისთან ერთად რა თქმა უნდა ვითამაშებ. ბებერი გეიმერი დაბერდა, მე მგონი. ხო და რავი, რა მართლა რა უნდა ვილაპარაკოთ ერთმანეთზე, არ ვიცი. ოზისთან და ბებერ გეიმერთან ჩევერთვები და გადავხედავ სიტუაციას, უკვე მეოთხე დაიწყებს სავარაუდოდ საუბარს. ნანა რა ფერმ კლელი ვიდიყურება. მე მგონი გამოვყო აკაც. მოგესალმებით ამ ხელში მე არ გეტყვით ვინ ვარ, მაგრამ ჩემი კარტი ძალიან ყოფილი ვარ. ანუ ეს კარტი მომცემს საშუალებას ვითამაშო თავისუფლად. ეხა თქვენ იმტრიეთ თავი ვინ ვარ. პირველ სამეულზე კი მოგახსენებთ ესეთ რაღაცას, ესეთ თეორიას წამოვაყენებ, რომ რაღაც ნამეტანი გადააყვნენ ამ ხორხოც და სიცილს და არავის არაფერი არ უთქვამს. ანუ შეეძლოთ რომ რაღაცა ელაპარაკა და უი წინა ვიკენდზე რა გაიყო. მე რომ მაფიოზი ვიყო, თეორიას გეუბნებით უბრალოდ დანარჩენი. ხო ვილაპარაკოთო, ოზი ხო ეს თქვი. მე რომ მაფიოზი ვიყო, ესე ვიტყოდი. ჰა, მთელი ერთ წუთს გავატარებდი იმაში, როგორი კარგი იყო ბაზალეთზე დასვენება. ასე რომ ცოტა ეჭვისთვალით შემოვხედავდით მე პირადად პირველ სამეულს. შემამდე რაც მოისმინე. დანარჩენი ჩემ ელაპარაკმაც რაღაცა უნდა მისცეს შემს. შემდეგ ვინც ილაპარაკებს და ლაშა დარწმუნებული ვარ სწორ დასკვნებს გააკეთებს. დიდი მადლობა პას. მადლობა. მე არ ვიცი ჩემ გადასკვნებს მოიგო, მაგრამ პირველად ძალიან არ მომეწონა ჩემო. იმიტომ რომ რატომღაც უფრო ჩორტს გავდა პირველ სამ თამაშეზე. არ ვიცი რატო, მაგრამ ცოტა ინტრიგული ნათქვა მეიყო, რომ რაღაცა როლი მაქვს და ყვაყოფილი ვარ, პატიოსანი როლი მოგწონს ყველაზე მეტად. აი არ ვიცი მოკლედ მაინ მოდი ასე ვიზორო პირველ რაუნდში მაინც დავშევიკავებ შენთან ერთად არ ვითამაშებ აბსიც არ ვიტყვი მე ავიყვან გუნჩი პირველ ერთიანის და სამიანის აყვანა მიდება სამიანმა ორივე აიყვანა და მოდი არავის არ ავიყვან გუნჩი მაგრამ ვიტყვი რომ ერთიანი ორიანი და სამიანმა ჩემთვის მისაღებად ითამაშეს არც ერთი არ იყო საეჭო ყველაზე ისე ნაკლებად რომელსაც ახლა ვერ ვითამაშებ არის ოთხიანი ცოტა გაუგებარი კომენტარი იყო. შემდეგ რაუნდში ნახავთ. რაც შეეხება ჩემ როლს, მე ვარ მაფიოზი, მეგობრებო, ამომივიდა მაფიოზი და არ მახსოვს უნები იყო. მე მგონი იყო გეიმტოპია და ლუკა და აი ამათთან ერთად არ ვითამაშებ. რა მე მგონი ეს იყო ჩემი გუნდის წევრები და გამარჯობათ. მე თორა დატირტული ვარ წინა თამაშიდან მოყოლებული. თუმცა აუსავს ცხოვრება გრძელდება და ბედნიერ რომ უნდა შევინახოთ მაინც. მე მომეწონა ჯენგოს გამოცდა ამ რაუნდში. ჯენგოსთან ერთად ვითამაშებ და ასევე ვითამაშებ პატოსთან. ორიანი, ოთხიანი და ხუთიანი საეჭვები იყვნენ ჩვენთვის ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ილაპარაკეს. განსაკუთრებით ოთხიანს და ხუთიანს თითქმის ხმა არ ამოუღია. ეს ისეთივე არგუმენტია, როგორი არგუმენტი ჩემს წინამდე ჰქონდათ ამ ბოროტ კარტებს წინა თამაშში. და თუ ეხა მე მეტა გეიმინგს ვიყენებ, შეიძლება ბანი დამადოთ, თუმცა მე ეხა მომივიდა ბაფთიანი კარტი. იმენ ბანი დაგადოთ, ხო? დას. მაქსიმუმ დაგამიუთოთ. ხო, განსხვავებით წინა რაუნდიდან მე-10 არ ვარ, მე-7 ვარ და ეგ კაია, იმიტომ რომ მოკლევადიანი მიხსენება მაქვს და პირველებს კარგად შევაფასებ. Ну, ერთიან მაბაზალეთის ისტორია მოყვა და ანუ ოკეი, кай იყო, მართლა კარგი იქნებოდა, დარწმუნებული ვარ. ბევრად უფრო უკეთესი იქნებოდა, მეც რომ ყოფილიყავი. ეს რაიც როიცოდეს, ეტრაკო. ხომ მოყვათ. შესაბამისად, ბუნებრივია არ დავაჩო პერტომერთან. მე ოთხიანის გამოსვლა, რა ვიცი.
მესია მოგა, ანუ ასეთი კალატოზი ბევრად უფრო მოუწონს, ვიდრე ის კალატოზი, რომელიც წინა რაუნდში იყო, თუმცა წინა რაუნდს არ ვახასებ თუ ბოლოს ზოგადად ვიზახებ. ვითამაშებ 4-იანთან, არ ვითამაშებ 5-იანთან, არ ვითამაშებ ფიდეაში 3-იანთანაც, 6-იანთან. კი, გასაგებია, რომ წინა თამაშის კამბექი და შურიძების მომენტი არის, მაგრამ რა, მე მაგალითად ვითამაშებდი ჩემო ჰიტა 4 ნომერთან. Да, განხარდებოდა თუ შენ პატიოსანი იქნებოდი და ითამაშებდი ჩვენთან ერთად. მე მგონია რომ 4 ნომერი პატიოსანი როგორ. მადლობა ერთიანო, შეურაცხყოფილად თუ იგრძენით თავი ტრაკოს ხსენებაზე. ვითხარით და 700-ს გავკიკა. როიანს უსმენთ? გამარჯობა კიდე. ცოტა ხმა აქვს. პირველი ბაზალეთის თემა ხმა არის მის კიდე? ხო, ისმის ახა? ბიჭო არის ისმის. ისმის მართლა. ხმა ისმის? არა, არა, არ ისმის. ეხლა ისმის? ჩემი გოი. ო, ისმის. აი, რა მეღადავები ბიჭო, აი რა. ხო, ესე იგი, პირველი თემა, ბაზალტის თემა, ვიცი, იმიტომ რომ რავი, მაგის ხრიდანაც უყურე ვიდეოს, ნინივიენსაც უდევს, იქით იუბილარიც ყავდათ იქა იმასაც უდევს ვიდეო და ეგ თემა ვიცი, ამიტომ სანდო ნამდვილი ამბავი მოყვა. მეორესთან და მესამესთან სტანდარტული ლაპარაკი იყო, მეოთხე არ ვიცი, არაფერი ვთქელაშას პიტაპირათო ჩაუტყა ჩორტი. არ ვიცი, ხელები ამწევა, ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩემთვის საეჭვო იყო. მეხუთე სტანდარტულად ვერ გაიგებ რა არის, როგორ არის, სანამ მეორე ხელი არ მოვა. მე-6-ე პატიოსანი გონია და მე-7-ეც პატიოსანი გონია. ვითამაშე პირველთან 2-3 6-7. ოკეი, მადლობა. ერთერობით ისაა. ბიჭო, 5-იანო. ესე ჩამომხრჩვალი რატო ხარ? ცოტა კამერა დაბლა შეგიძლია ჩამოწიო? იმენა არ ჩახარ. ან პროსტა რო იცოდე და შენ თუ ესე გისწოდება იყავ. 900. კერძე ეთყობა რა კადრი, კარტი ყავა. არჩი ყველა შეეხ ბაზალეთ ისებას და მე არ შევეხები საერთოდ არ მაინტერესებს რა. აა ორი ნომერი მანო შესაბამისად იმიტომ აიყვანა რომ სხვა გზა არ ქონდა, მაგრამ პირველი ორი სამში მომეწონა 3 ნომერის გამოცვლა, ყველაზე ეს უფრო პოზიტიური იყო, აი პირველ ადგილას რო ხადა რომ აი თავისუფლად ლაპარაკო. 4 ნომერო იდეაში შეიძლება ისეთი რაღაცები თქვა რომ დაებნია დეტექტივი რომ მასზე წასული ისა ნუ დონი რომ მასზე გადამოწובה გააკეთებინა, ან მაფიოზებს არ გაიგებდოთ, იმიტომ რომ გაეშავებინა თავს. მოკლედ ინტრიგა ჩააგდო, როგორც ლაჩამ თქვა და იდეაში ჩემთვის ჯერჯერობით შავი კარტი არ არის რა. და ისა 6 ნომერი ჰიტა მომეწონა, გამოცოცხლდა, ცოცხალია, ენერგიულია. ასე რომ ჯერჯერობით 3-იანი და 6-იანი არიან ის ადამიანები, ვინც ამ მაგიდაზე მომწონან რა. ვინ არ მომწონან, ესე გამოყვეთილად არა რა, რა ვაი, ვიღაც არ მომწონს. ათიანო მომწონან რა ესე 4-იანზე გეტყვით ხა რა ამ რაუნდში მგონია რომ პარტიოსანია, მაგრამ მაინც არ ვითამაშებ მაგასთან და ის ვითამაშე კაი ჩიტი დავიჭირე. გახსნა მომწონა ძალიან, იმიტომ რომ ბაზალის ისტორია გაიხსენა, ესეთი კარგი ისტორია გაიხსენა, ესე კარგი დრო გავატარეთ, ცუდი ადამიანი ეგეთ ისტორიას არ გაიხსენებთ. და კაი ისტორია გაიხსენა, მომეწონა და ოზისთან ერთად ალბათ თამაშები და ჰიტაც რო გააქტიურდა ძალიან მომეწონა ეგ. და კი, სარკასმო ოდილაპარაკა, მაგრამ მე სარკასმი ძალიან მიყვარს და ამიტომ ჰიტასთან ერთად ვითამაშებ. ლაშასაც შემეძლო მეთქვა ლაშასაც რო კარგად ილაპარაკა, მაგრამ მაგანაც დანა ჩამარტყა და კი არ ვიხსენებ აი თამაში, მაგრამ დანა ჩამარტყა არაერთხელ, არ გიცნობო საერთოდ შემეძლო და რაღაცას მეუბნება ხოლმე. ამიტომ ვითამაშებ 1, 6 და 20-თან არ ვითამაშებ, მაგრამ პატიოსანი. ბოროტები არ ვიცი ჯერ ვინ არის. მადლობა. გიორგი წეღან ვინ გადაარჩინა ექიმა იცი ბოროტურში? შენ. იგი ხო ყველაზე საყვარელი მომენტი. ოზიან ეგ უნდა გადამერჩინა და აუჩი რატომაც რუიან. ხო, მაინც არა ვერი არიცლებოდა. აჰ. თერთმეტი პატიოსანი მოქალაქე ვარ. 3-იანს ავიყვან გუნდში, 6-იანს და 4-იანს. ეჭვი არავის არ მაქვს რა, მოგისმინეთ ყველას მართლა, მაგრამ 3, 4 და 6 არის ჩემი გუნდი რა. მე ვარ პატიოსანი, პას. მადლობა. პირველ წრეზე არავის ვასახელებ კანდიდატურას.
და პირდაპირ გადავდივართ ღამეში. ხო, აი ხა ეს უნდა ჩავთვლით. ვიღაცას გამოუსვავენ ხა ცელებს. ესენი რო იმალებიან ერთად რო არიან. მაფია იღვიძებს მხოლოდ. მაფიოზები გადახედავენ ქალაქს. გაისროლეს 3-2-1. თამაში შემოდის ექიმი. თამაში შემოდის დონი. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის დეტექტივი. მიიღო პასუხი. თენდება ძვირფასო მეგობრებო. გარიჟრაჟი დილარ, ეს სიტყვა დავამღავნე, მეცადინეობდი დღეს. ეს რიჟრაჟი დაარტყა რა. ბალახები, ეს ნამი ცვარი. აი, აღარ ვიცი. კაროჩე, ესე იგი. გვემშვიდობა, ბებია, ელპიტე. პატო არის მაფიოზი. მარტივად. პატო არის მაფიოზი. მადლობა, ნახოთ. ეგ შეგიძლიათ დაწერო ვინები გონია მაფიოზები. აა, ეგ შეგიძლიათ დაწერო ვინები გონია მაფიოზები? მე მგონი კიდე შეგიძლიათ. აგერა? ერთიანი ხა შენ ხო? ერთიანი მე ვარ კაცო ხო. მეც მაფიოზი ვიყავი. რა როლი ხონდა? კი. არაფერს არ გეტყვით რა როლი მქონდა. ორგანიზატორი იყავი? კი. ბჯმაგას როგორ წერე? რომ მოგდები მე დაწერ. ეხა ნახეთ. აა. ნახდება. ერთიანი არა, მაგრამ სიმართლე გითხრა. აა, რავი, თვალები გაქვს ჩასისხვიანებული და რა ხდება? აა, 7-11 მგონია გუნდი, მე მანიაკი ვიყავი და გაგიადვილებთ მოქალაქეებს, იმიტომ რომ მაფიოზე მომკლეს და წააგებინეთ მაგათ თამაში. ექვსიანი არის ჰიტა. საერთო მსჯელობა. ეგონი ჩემზე დაწერა აშკარად შეეშალა. და მაინერას დაწერა უნდა, მაგრამ მაინერას მანიაკობის გვერდა იმისთვის გაიხსნება ვინმე. მე ვარ. არ დაუჭერს სიცოცხლე ხალხი ვიყავი მანიაკი არ იყო და ან ოზირო მართლა ო ბიჭო ეხა ნახე უკვე ნახე ბიო ჩართე ის მიკროფონი თორე ლუკასგან ანუ ხა ჩართე და მეორე თორე ორივე გამოდის ორივე ჩართოდის კაცო ანუ თუ ოზირო გამორთო ხა ჩართობა არა არა ორივე ჩართო ლუკა ჩემი ლაპარაკებ რომ ნიშნულოვანია და მოდი მე ვილაპარაკებ ბიჭო ნახე ეხა ნახე ოზი თქო რა პატუაო რა და არ მინდა თქვა ეხა ანუ გავშიფროთ ვინ იყო არ იყო შეიძლება დეტექტივი იყო და გადამოწმებული ყავდა რა მაგრამ მანიაკი ვარ რა მე რო დეტექტივი ვითომ თამაშია არ გადაწყობილი მანიაკს რატო დაიბრალებ და ეხა რო ორი სიკვდილს უნდა ველოდეს მაშინ მადლობა ორიანი ხსნის ამ წრეს მაგარ შარში მოკლედ ეხა რაღაცა დასკვნები უნდა გამოვიტანო ხო მე აქედან ყველაფრიდან აა მომწონს თეორია მეოთხე ნომრისა იმაზე რომ აა მანიაკი ვარო დაიბრალა რომ მოკლედ მე ეს დანამდვილებით ვერ ვამბობ იმას რომ მე 11-ია მაგრამ ძალიან არ მომწონს
მეშვიდე ნომერი, რომელიც თამაშის დასაწყისიდან რაღაცა ძალიან ნეიტრალური პოზიცია უჭირავს და თითქოს რაღაცაებს ათვალიერებს და ელოდება სწორ მომენტს, როცა უნდა ჩაერთოს თამაში. თუმცა მე მგონი მაინც ძალიან ადრევი არის რამის თქმა. მაგრამ თუ დაყენება არის მეშვიდე ნომერი, იმიტომ რომ წინა ჩართვებზე არ უაქტიურია ფაქტიური. რო აი მოკლე მეხსიერება მაქვს და მე გააგრძელა კუბიკ რუბიკის თამაში. Пас. მადლობა. სამიას უსმენთ. ამა ნაწყო კუბიკ რუბიკი ნახეთ რა მაგარია ხალხო. გამოიწერეთ ის რა ქვია ირაკლის არხი კუბიკ რუბიკის აწყობა იცის. Так. სხვათა შორის რამდენიმე არხი აქვს. Brainstorm-ი და Geominer. კიდე კაც, კიდე ეგ რა მაგას პროსტა არ ვიცით. პროსტა არ ვიცით ჯე რაღაცები. შეიძლება ბევრი არხები აქვს. Так, რაც შეეხება თამაშს ახლა. ჩემს მერე იყო ანუ საუბრები, მე ვითამაში ფეხა 4 ნომერთან, 6 ნომერთან, მე პატიოსებია ძალიან 11 ნომერი. ჩემ ხელსვე ანუ შანსი არა ვერ მიყიდი. აი 4 ნომერს რაღაც როლი აქვს, პატიოსნის როლი და მე ვფიქრობ 11 ნომერს აქვს ცუდი როლი. ნახან ოზი თქვა რომ თვითონ არის მანიაკი, ვფიქრობ რომ პატვარი მაფიოზი რა თალში რა. მადლობა. ოზი, პორნოები არ ჩაგვირთო. ჩაგვირთე ოზი, ჩაგვირთე. ჯენგო არ მომეწონა მე შენი ლაპარაკი, მიუხედავად ყოველფრისა, იმიტომ რომ ჩემი პრინციპი თამაშის არის ის, რომ თუ არის ვიღაც პატიოსანი მოქალაქე, ცდილობს რომ გამოაშკაროს, ანუ მალევე ცდილობს რომ დაიწყოს ფიქრი ვინ არის და შენი დროის ნახევარი წინა სიცილში გაატარე და ეხაც ნახევარი გაატარე სიცილში. პრაქტიკულად არაფერი არ გიტყობს. გასაგებია რომ ორიანი და გაიყვანე და ასე შემდეგ, მაგრამ აუ ვინ იყო? თუ 11. ა 11 არის ბოლოს თქვი, კი ბატონო, კი ბატონო. მაგრამ ყველაზე obvious, ანუ ყველაზე დასახელებული კაცი თქვი, არაფერი ახალი არ გითხოვს. მე მაგას გეუბნები რომ გახსნა არ დაგიწყია. ლაშას გამოსვლა, არ ვიცი, მე ჩემზე რატომაც თქვა, შეიძლება ცოტა ისეთი სუბიექტური ვარ, ხა ჩემზე რატომაც, მე რატომაც დამასახელა პირველ რაუნდში შეიძლება ცოტა ეჭვი გამიჩნდა ეხლა მაგიტო და საერთოდ თამაშის სურათს ვერ ვხედავ კარგად, მაგრამ ლაშასნაირი ჭკვიანი მოთამაშე, მე მეგონა რომ მიმიხვდებოდა რას გულისხმობდი პირველი სამის შემთხვევაში და რატომღაც სხვაგან წაიყვანა და ლაშას ყანაერად თამაშობს ხოლმე. კანდიდატურა ყავთ? ლაშა. ჯენგო, წეგან დაასახელე ვინმე? არა, მაშინ ლაშას ვასახელე. მე დასახელებულები არიან 7-იანი და 5-იანი და 7-იანს უსმენთ. კარგი იქნებოდა, არაუშავს, რომ დამასახელა, კარგი იქნებოდა ჩემი ლაპარაკის მერე რომ დაგესახელებინე რაღაცნაირად ან შემდეგ რა უჩი, იმიტომ რომ იდეა შენზე გაზრდა თქვი ეგეთი რაღაცა, მინდოდა რომ სპეციალურად თქვი რაღაც შორტები ჩააგდომეთ, კი მაინტერესებდა ვინ წამოეკიდებოდა იდეაში ამ სიტყვებს, მაგრამ ვაფშე კაცშიუს მაგაზე კომენტარი არ გაუკეთებია. იდეაში ზუსტად მივხვდი რისი თქმა ძგინო და ჩემი გადმოსახედიდან არ ვიცი, შეიძლება ამასაც გვებლებები, მაგრამ ბლებშიც კაი მოთამაში ხარ. ჩემი გამოსახედან ხარ პატიოსანი მოქალაქე, რომელსაც არანაირი როლი არ აქვს. ამ რაუნდში მე ვითამაშებ 4-იანთან, 8-იანთან და მივხვდი იმისა, რომ ლუკამაც ვერ მიხვდა ჩემს ნალაპარაკებს. რატომღაც ლუკაც მეპატიოსნება, იმიტომ რომ გიორგის ასე ვთქვათ ნათქვამს და ნამიო ძალიან კარგად მიხვდა და რადგან ძმა არის, ალბათ 100% უფრო ყველაზე კარგად ლუკა მიხვდებოდა. ამიტომ მგონია რომ 4-იანი, 8-იანი და 10-იანი არის პატიოსნები და 11 ნომერი არის ჩემი კანდიდატურა სამწუხაროდ ვერ ახსენე რატომ და გამართლებისას ვიტყვი მაგას. 6-იანს უსმენთ? ჰო, მოდი მეც ისე კიდე მეზერმეტი ეჭვები და რაღაცები ვიყო გამოვიწვიო როგორც წინა თამაშში უსაფუძვლოდ. ეხლა მიყვევი საფუძვლიან მსჯელობას. და ვიტყვი ესეთ რაღაცას რომ მე ლაშაზე მაქვს ეხლა ეჭვი რადგან კალატოზმა ძალიან დიდი დოზი შეუტია ლაშას. და ლაშა როცა პატიოსანი მოქალაქია და გზნობს რომ კიდე პატიოსანი მოქალაქე უტევს, მაშინ რაღაცნაირად იმის განცდა უჩდება რომ თვითონ აუხსნას ან რაღაცა მსგავსი კმედება გააკეთოს და გადააფიქრებინოს როგორც ასე. ეხლა მხოლოდ ერთ-ერთი რაღაცა თქვა რომ მხოლოდ გუნჩი აიყვანა პირიქით და მასთან ერთად თამაში დააფიქსირა და ეს არ ნიშნავდა მის კლასიკურ კმედებას მიუხედავად იმისა რომ ძალიან ჭკვიანი მოთამაშია და სულ ესე თამაშობს ხოლმე რაც ჭკვიანური სულ არის ნამდვილად, თუმცა ეს სულ ახლა არ გამოიყენა. ამიტომ ლაშაზე ავწერ ხელს ამ რაუნდში. მადლობა.
მოკლედ, როგორც დასახელებული კანდიდატი, მანამდე ვიტყვი, ეს ის რაღაც არის, რასაც უბრალოდ ფორმულებით იზეპირებ და მერე ხსნი, ასე რომ ამის ხელახლა დაშლა აწყობა არის უბრალოდ ზეპირი ქმედება. Да ეს არც ფიქსში მიშლის ხელს და არც მოსმენაში. და რადგან კარგად მოსმენდი, ძალიან მომეწონა კიდევ ერთხელ გავიმეორებ კალატოსთან მინდა თამაში. Ну, გიორგის გულისხმობ. Რა თქმა უნდა, ლუკა, გიორგის გულისხმობ, შენ ხორ გიგულისხმობ, ეს თავის თავად ერევ ფიქრობ. ისე რაც გასაგებია. Მოკლედ ლუკა ხო, ხორ შემეშალ. გიორგის. მოკლედ. ვითამაშებ იორკისთან ერთად და ჰიტასთან ერთად და ამ შემთხვევაში დავასახელებ ხუთ ნომერს კანდიდატად, მეც მიუხედავად იმისა, რომ დასახლებულია, ნუ მოკლედ ხუთ ნომერზე ავწერ ხელს რა, მაინც რომ იცოდე. Бас. Მადლობა. მადლობა ნიკა TMG-ს კი არა და. ესე იგი, ახლა ხდება. მოусმინე მეორეს, მეორეს მაგალითები არ მომეწონა საერთოდ მე7-ის დასახელების დროს, არ გემტერეფიცინა თამაშიდან არქნა. უბრალოდ ის ლოგიკა რომ არაფერი უთქვევდა, კუბიკ რუბიკი აწყვეგრე არ ყოფილა, ნამდვილად უსმენდი და თან რაღაცეებს საბაბი და მიზეზი ქონდა რისიც თქვა. მეორეს მაგალითები არ მომეწონა, მესამე კარგად ისაუბრო, მეოთხე მიუხედავად იმისა რომ წინა ხელში თქვი რომ საეჭვო თქვა, ისე კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი რომ საღოლ, მაგრამ ლაშას პასუხს კიდევ ველოდები, ჯერჯერობით არ გაუცია სრული პასუხი. მე6-ე ნომერის აზრით ძალიან მომეწონა და ჰიტა ეხა უფრო გაიხსნა, იმიტომ რომ ეშინია წინაზრე ვარაფერი თქვა, თქვენად გააკეთეს და მართალიც არის. ძალიან კარგად ისაუბრა და ჩამოყალიბებულად მე7-ეს ნომერის არგუმენტის მომეწონა. ერთადერთი რომელიც არ მომეწონა, გითხარით, მეორე ნომერია, რატომღაც არგუმენტი დამაკლდა მე7-ე ნომერზე. ა დასახელები ჯერჯერობით არავის ვასახელებს, იმიტომ რომ სამი მოთამაშე რომელთან ერთადაც ეხა მე მინდა თამაში, ასახელებენ იმას, ვიზეც ფიქრობ. უბრალოდ მეორე ნომერზე 7 5 11 ესენი არიან დასახელებულები. კაროჩე ხალხო შეეშტეთ მათის დაჭმას თავი რა. კაროჩე წინა თამაში ისე ძალიან სწორად გამომივიდა და ეხა პირველი რაუნდში ვიხსნები ვარ დეტექტივი მეგობრებო და 11 ნომერი ყავს გადამოწმებული მაფიოზი, ასე რომ შეეშვით ლაშას და მივხედავ მე ვიღაცა ვინც მისას მირჩევთ იმას გადავამოწმო. 11 ნომერი ჩემი კანდიდატურა. და ზედმეც ნუ ლაპარაკოთ პატიოსთან, იმიტომ რომ ერთმანეთზე მე სხვანაირად ფიქრობთ რა. 11 ნომერი ჩემი კანდიდატურა. ბას. მოდი ახლა გამოვიცნობ. პატო გაიხსნება დეტექტივად. ჩემი აზრით. ხო, მე კაი 11 ნომერი თუ დაუჯერეთ ის და დეტექტივია, დეტექტივი როცა იხსნება წეს უნდა დაუჯერო თავიდან. დაუჯერებ და აი 11-ზე ავწერ, მაგრამ ჯერ მაინტერესებს დასასაუბროს. ორი ნომერი მომეწონა მე ასევე დაბნეულად, ცოტა 10-12 და ხო, კი ჯენგო. ჩვენ ძმასთან ერთად მაინც ვითამაშებ, ძმა მაინც და რასიზამ. და ლაშას აღარ ვენდობ. 6 არ დაგისახელებ, არ დაგისახელებ 6-ს. არ დაგავიწყე, მე მგონი 11 არაა დასახელებული. აა 11 არაა დასახელებული. კი, არის. დასახელებულია. აა 7-იანს დავასახელებ მაშინ მე, იმიტომ რომ რაღაცნაირად გადმოვწდა და რა გინდა ვერ გავ 7-იანს დასახელებული. საერთო არხი გვაქვს ადამიანებს და ძმები ვართ და აქ ერთმანეთს დაჭმა და რაღაცები არ გინდა. ძმებს არის შევენა ხო ეს. ხო. მადლობა ნიკა თიმჭი. აა ხოდა პას. აუ 11. მადლობა. აუ რა кайია ბოლო რო ხარ რა. მე4-ს და მე6-ს გასაგონათ ვიტყვი და მე7-ე შენ თუ პარტიოსანი ხარ შენს გასაგონათაც ვიტყვი. აა მე3-ე შენი ხელი წყიდვას კი არ ვაპირებდი მე, მე3-ე შენი ყიდე ხა მე4-ს და მე6-ს ხელი შენი ლაპარაკიდან გამომდინარე, კაროჩი. ჩემთვის ნათელია ხა მაფია ვინები ხართ აქ რა. კილერი არ ვიცი ზუსტად. 3-იანი, 5-იანი და 9-იანი არის მაფიოზი, იმიტომ რომ დეტექტივი ვარ და მე5-ე გადამოწმებული მყავს, კაროჩი. პირველივე რაუნდში ვიხსნები რა და ექიმ კაროჩი დამხილეთ ამის მერე. 5-იანი გადამოწმებული ყასო შავად, მე3-ე მიტევს მე პირველის ზაქის იმენა, კაროჩი, დატოვებული უაზრო არგუმენტების გარეშე ჩემი კანდიდატურა რო წამოაყენა და მაფიოზიაო, მე9-ე იხსნება ტყუილი დეტექტივით და მამოწმებს მე რომ ვარ მაფიოზი რა, კაროჩი, რა. всё лаша келашвили мимикებს ეხნობ დედასფიცა ვარ ეგრევე შენ გადაგამოწმე და მაფიოზი ხარ სიმო 3 5 და 9-იანი არის მაფიოზი 99%-იანი ალბათობით გეუბნები ბატონო მადლობა კანდიდატურები არიან დასახელებულები და ეხლა ეძლევათ 7-იანი იწყებს თავის გამართლებას ხო ну რავი თქვი იდეაში ის რაც თქვი როარ მოგეთყოთ რაღაც ლექს შეძებდი სიკტულზე რა მეთქი რომ გამაგდებენ რას გმირულად წავიდეთ ხო რა მაგრამ არავშოს ნიკა TMG-ს გმირულად არ უცხოვრია და რაღა გმირულად წავიდეს ხო ლუკა
თუ დათა თუ მოდი არ გინდა სხვაზე ლაპარაკი არა ხომ ხუთიანი და ჩვენი მაფიოზები გახლავთ დღევანდელი მატჩისა და მაფიის ქართული YouTube-ის არის 6-იანი 7-იანი და 11 თუ გნებავთ ეხა მაფიამ გამაგდოს თუ გნებავთ ეხა კილერმა გამაგდოს 11 რომელიც ატომღაც 9-იანის მერე გაიხსნა და აღმოჩნდა დეტექტივი და მე გადამამოწმე ხო ჩემო ძაო 6-იანზე იმიტომ ამბობდი რომ ასეთ რაღაცას ამბობს რომ ვაშა როცა პატიოსანიო ყოველთვის იოს რომ პატიოსანი რომ უტევს აუხსნას ო სიტუაცია და მე ძალიან გარკვეულ თავსანი რატომაც არ ავიყვანე 4-იანი ჯგუფში და ერთადერთი ადამიანი ვინც ზუსტად დაყვა და გამიმე ვარ 7-იანი მადლობა 11. კაროჩი კიდე ერთხელ ვიზახი რა, არ მარდევიწყებ რა 11 ლაპარაკს რა. ჰიტას ვეთანხმები ლაშაგელაშვილის ქმედებებში, კაროჩი კი არ ახსნა პირიქით, კაროჩი გუნჩი აყვანაცა და იმ ადამიანებს, ვინც მას შეუტია. მეცხრე ტყვილად იხსნება ჩემზე, რომ მაფიოზი ვარ, ტყვილი დეტექტივია, სამიანი იმენა ვაფშე ერთიანის არგუმენტის გარეშე დასახელებაზე წამევიდა ჩემსკენ და პირდაპირ მაფიოზად მასახელებს. ხუთიანი გადამოწმებული ყავს, კაროჩი არის შავი კარტი რა, მაფიოზია ჩვეულებრივად. მადლობა. ეხა იწყება ხმის მიცემა. კანდიდატურები იქნებიან ასე 7 5 11. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა დატოოს ნომერმა 7-მა, აი ეხლა იქნება. ჟესტიკულაციებს მოვრჩეთ. 0 ხმა. ვინ ფიქრობთ რომ თამაში უნდა დატოოს ნომერმა 5-მა? 2 ხმა. ვინ ფიქრობთ რომ მოუთი დასრულდა? ვაფშე წავედი მე რა ითამაში და გავსტრიმო რა ჩემპიონში. გითხარით რა ჩემი რა. ხუთიანი გადამოწმებული მყავდა, არის მაფიოზი. ცხრიანი არის მაფიოზი. სამიანი არის მაფიოზი, ბრატ. რა ვერ გაიგეთ სიმონ, რა გჭირთ. Всё. Пас. მადლობა. ექიმა დამხილოს. მადლობა. ამაზე ფოლი. თამაში შემოდიან მაფიოზები. აირჩიეს. თამაში შემოდის მანიაკი. თამაში შემოდის ექიმი. თამაში შემოდის დონი. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის შერიფი. მიიღო პასუხი. აიმე გათენდა. გათენდა მაფიის აცილებით. არავინ არ მომკვდარა, მეგობრებო, ჩართეთ. ჩართეთ ღილაკი. ექიმა თქვას ვინ გახი? არა, არა. არა, არა, დაიცა. გენფორიანსაც ვინა? ვინ გადაამოწა? არაფერია თქვა. მე გადაამოწე. მე გადაამოწე 7-იანი და არის მაფიოზი. იასნი, აბარა. კაი, გასაგებია. ყველაფერი ისე. და ორიან რატო მას არ მისახმა? ამის შემდეგ ნახე, ამის შემდეგ ცხრიანს ვეღარ დაქილავს ექიმი. ხო, ანუ მე მოკვდა. და ამიტომ მოიჭველი მოკვდა და შეგვიძლია შევთანხმდეთ ვინ არის ყველაზე საეჭირო გადაამოწმო კიდე და თუ მოკვდები მე მოკვდა. მე შემგონი ხარ ძმა, ყველაზე. შემი აღეთ ორიანი, იმიტომ რომ ყველაზე. შე არ მგონი ხარ ბაშა. ბიჭო, მე ვიმერცერფიანი, ჩემზე როაგო. ატიო სამიო, რატო თქვი ანუ იმინა რა გავაკეთე რა თქვა რა და მე ციტამბონი მეორე ხმა არ მიუცია საერთოდ
ხმა როგორ ამიცი ავტომატურად დაიწყო. ნუ ავტომატურად გადავიდა, მაგრამ ავტომატურად გადავიდა 8 კაცის თუ რაღაცის. არა ბიჭო, 5-იანს მისა. პატონსთან ერთად 5-იანს მისა ხმა. 5-იანს მივეცი ხმა. უნდა მაგის დახარ მათი მაფიოზი როია. სამიანის სიტყვა. სამიანი. კანოჩი. ატომ დაასახელა 5-იანი. ვერ მივხვდი. კაი, არ მივაქცე ყურადღებას. პატონ დაასახელა 5-იანი და 5-იანში წევიდა მარტო პატონს და 2-იანის ხმა რა და მე ვფიქრობ რომ 2-იანი საეჭვარი ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ გადამოწმებული დეტექტივის გადამოწმებულში არ ჩადო ხელი, ცოტა ისეთი თემა არის და 2-იანს დავასახელებ ყველა პონჩი. და გეიმფორიას დავასახელე, არა გეიმფორიას კი არა. მაინერას დავასახელებ კიდე. მაცინებს. მე რეკალატოსი გამოვა. გიორგი ხტხვის ეს კიდე იცინისო. პატერსანი მოკალა კარტავი და whatever. Всё, борч 2-იანი რა, ყველას ჯერა უკვე დავიჯერე იმას ხა ყველაფერი ისე დაალაგდა რომ მე მგონი დამთავრდება მალე თამაში. ესე იგი ნუ მე შვიდე თამაშს ვაგდებთ ეხლა მაგაში დარწმუნებული ვარ და მე ნუ 2-იანზე არ ვიცი მოვისმენ არგუმენტებს მაგრამ ჰიტას დავასახელებ მაინც იმიტომ რომ უყურეთ რა ხდება ეხლა ლაშამ აი გეტყვი ახ ჰიტა აი უყურეთ ჯერზე წეღა რომ ისაყვედურე რატო იმას ხნავ პირველ ხელზე არ ლაპარაკობთ ხოლმე მაგრამ მაინც გეტყვი რომ ის ვიყავი რა ქვია მანიაკი ვიყავი და გააგდებდი აბა რა იქნებოდა ეს ერთი შენზე რა მითხავს ეგ საფუძვლიანი იყო შენზე ხებზე ხო კი ბატონო კაი რა შეეხება ლაშას ლაშამ პირველ ხელში ითამაშა კარგად ანკესი გადააგდო არავინ არ წამოეგო მაგენკეს მაგრამ მეორე წრეზე ჩემკერო გადმოვიდა მე დავიჯერე რომ ლაშა პატიოსანი იყო და ჰიტამ არ დაიჯერა მერე ანუ იდეაში მე თანახმა ვიყავი მეთქი ხო ყოჩაღა ლაშა რა კარგი რაღაც ჩაიფიქრა უბრალოდ ლაპარაკის თან მე ჰიტა კანდიდატურა ჰიტა დავასახელე უკვე მაგრამ 2-იანზეც მოვისმენ დიდი სიამოვნებით ამბავს ხო ნუ მოკლედ რა ანუ მან ორი ვარიანტი ან ჰიტამ ეგ გათან ძალიან ლოგიკოთ თქვი იმიტომ რომ აშკარად არგუმენტირებულად გავმარტე რატო არ ავიყვანე 4-იანი 6-იანი შენ თუ მართლა პატიოსანი ხარ და ეს ვერ დაამოღამე 7-იანს კაკმინი უნდა დაემოღამები რა თქმა უნდა ხა მიდი 7-იანი და ალბათ მაფიოზი თუ ჰიტა არ არის 2-იანი მაინც იქნება ეხა რომ გავواردეს გეიმფორია 6-იანი თუ გადაამოწმა ან 2-იანი მნიშვნელობა აქვს რომელიღაც არ აღმოჩნდა მაშინ პირიქით იქნება და წესი ძალიან მარტივად უნდა მოვიგოთ რა 7-იანი არ არის დასახელებული რა თქმა უნდა ეხა ვასახელებ 7-იანს და ყველა ვარიანტში 7-იანი უნდა გავარდოთ ეხლა რა ასე ესე იგი მე მაქვს ლაშასთან ერთად ძალიან ბევრი ხელი ნათამაშები და ეს ჩემი ფრაზა რა თქმა უნდა ვიცოდი რომ არგუმენტი თქვა ოქტომბერს ამემართებაში მაგრამ მე მჭირდებოდა ლაშას პატიოსნობაში დასარწმუნებლად ასე თქვა და დავწმუნდი კიდევაც როცა გეიმფორიამ ისა პატო დაასახელა მაშინ ლაშას მიმიკები და ემოციები პატოს გაგდებასთან დაკავშირებით იმდან გულოხცფელი იყო რომ ეჭვი აღარ მეპარება ხუთ ამაში ასე თქვა რა შეიძლება სხვა დანიშნულებებს მაინერა ისა მაინერა უნდა გავაგდოთ ალბათ კი არა და უნდა გავაგდოთ ეხლა და 2-იანსაც შეეხება რა მე ვფიქრობ რომ რადგან მაინც ახალი მოთამაშია მაფიოზი ვერ გაწირა და მაფიოზე ვერ აწია ასე თქვა ხელი პირველ რაუნდში და ამიტომ აგდებდა ლაშას ეს ჯენგომაც ამიტომ დაასახელა და მე ვფიქრე ეგ თავი ამე როცა ეგ მომენტი დავფიქსირე ეხლა მაინერაზე ავწევ ხალხს დიდი ალბათობით თუ რამე კატასტროფული არ მოხდა კიდე სასტავი ანუ მოიწდება ხოლმე რომ და ლაიქებისკენ მოგიწოდო დღეს ვაფშე ერთხელ თქვი თუ ორჯერ რა და მოკლედ სასტავი მაინც ყოველი შემთხვევით ეს გეპრით დიდი ალბათობით პატო მართლა ის იყო რა ქვია იმას დეტექტივი კაროჩ სხვა კანდიდატურას არ დავაყენებ გარდა გეიმფორიასი ეგ იმს უეთქვი ესეთ რაღაცას რომ არავითარ შემთხვევაში არ გაიხსნას აი არავითარ შემთხვევაში არ გაიხსნას ექიმი ერთი რაღაცა დაიმახსოვრეთ პატიოსნებო რა ანუ თუ ამ ხელის მერე გეიმფორია არ გავარდება ხო ბუნებრივი იქნება ის რომ გეიმფორია არის მაფიოზი და მერე ცოტათ გაგიწდებათ იმიტომ რომ ეგრევე ენდობით ხოლმე პირველივე გახსნილ დეტექტივს რა მოკლედ გეტყვით წესი დარეგით მაფიოზებმა ამ ღამის მერე უნდა გააგდონ გეიმფორია რომელსაც ბუნებრივია ვეღარ დაჰილავს ექიმი იმიტომ რომ წესი დარეგით გეიმფორია ახლახან დაიჰილა
ექიმს ვეტყვი რომ არავითარ შემთხვევაში არ გაიხსნას. დეტექტივი დაკარგული ყავს, დეტექტივი იყო 11 ნომერი, ანუ პატო, ნუ მე გავიხსნებოდი, მაგრამ ახლა არ ვარ. და ბუნებრივია ვაყენებ კანდიდატურად Gameforia-ს, არ ვიცი რომელი ნომერი, მაგრამ მეცხრეა. და ნუ უბრალოდ ტყუილად მაგრებ, მაგრამ ოკეი. მადლობა. 2-იანი, 6-იანი, 7-იანი და 9-იანი. ეხლა გეტყვით ესეთ რაღაცას. რატომ რაც უკვე დავწუნდი რომ მეორე ნომერიც არის მაფიოზი, იმიტომ რომ ანუ ახალი მოთამაშეა და ხელი ისე ჩადო ზუსტად როგორც ყველა მაწია ხელიან. ყველა მიცა ხმა. შესაბამისად, ამის შემდეგ უკვე ყველა ვარიანტი ამის შემდეგ უნდა გადაამოწმოს დეტექტივმა მეორე ნომერიც აუცილებლად 100%-ით არ ვარ დარწმუნებული. ამჟამად ეხლა ამ თამაშში 7 ნომერში მიდის ჩემი ხელი. ცელიის ჩემი გაიმინა რომ დეტექტივი ვარ და ნორმალურად ვთამაშობ. მადლობა თმეც. მოკლედ ხალხო, რა 7 ნომერი დასახელებული კანდიდატურა, რა თქმა უნდა აღარ ვასახელებ და პროსტა ეხლა იმას ვფიქრობ და ვაკურდებოდი ხიტა მე ჩემთვის რატომაც მიპატიოსნება რა, იმიტომ რომ ხო 2 ნომერზეც ვიტყვი ახლა. 2 ნომერს კი შეუტიეთ ყველამ და გადავამოწმოთ, მაგრამ ხიტა მეპატიოსნება და 3 ნომერი რა. მე 2 ნომერს გადაგიმოწმოთ როგორც ითხოვთ რა, მაგრამ მაინც იდეაში 4 ნომერი და 10 ნომერი ანუ თამაშში არიან და უბრალოდ ყურადღება მიაქციეთ ამათ რა. 6 და 3 ნომერი ჩემთვის არიან ყველაზე პატიოსანი მოქალაქეები ამ თამაშში რა. 7 ნომერი კიდე რა ვქნა ძმაო, გავარტყიეს და რა გავაკეთო ახლა, არ მომეწონეთ მოვარც 11 და არ ჩენდა. მადლობა პას. სხვათაშორის მე 7 ნომერის საუბარი მომეწონა ამ რაუნდში, კარგად ისაუბრა და თუ კარგად დააკვირდებით თქვენ 11 ნომერზე თქვა რომ დეტექტივია, მაგრამ წინა რაუნდში ხმა მიწა. რო გაიგოთ. 7 ნომერი რა თქმა უნდა უნდა გავაკეთოთ. ეხლა და მე ორსაც მივაყალებ და მოვიგებთ რა, რა თქმა უნდა. მე ეგრე მგონია პას. აქ ახლა როლსები აიწია. ჩუჩუად. ჩემი ხო რას ლაპარაკობს გამოუშტეს ისა ყოველს თუ გახსოვთ პირველი ვინც დავაყენე მე კანდიდატურად იყო 7 ნომერი ანუ ხა ეგეთი გამოუცდელიც არ ვარ და გარტყმაში რო ვერ იყო და ვერ ხდებოდი ლოგიკა როგორი არის თამაშისა რომ პირველივე იმაზე ეგრევე კაცილვაზე წავედი გვერდით პატიოსან მოქალაქეზე არის საუბარი ასე რომ შესაბამისად 9 ჩვენ თუ მართლა გამომძიებელი ერთ ყოილა ჩემზე უნდა ხარჯავს გამოსაძიებელ ასე ვთქვა დროს, იმიტომ რომ პატიოსანი მოქალაქე ვარ. 7-იანი ჩემი წამოყენებული იყო და ისე უბრუნდები 5-იანს, რომელსაც წინაზე, ანუ ხმის მიცემის დროს მე მივეცი 5-იანს ჩემი ხმა და შესაბამისად ეხაც მჯერა რომ ძალიან ისე საეჭო თამაშს თამაშობს. პას. მადლობა. ეხა არის კანდიდატურების თავის გამართლება, 2-იანს უსმენთ ისევ, იმიტომ რომ პირველი იყო დასახელებული. შესაბამისად, გავაგრძელებ ისევ ამ თემას. 5-იანი წინაშიც წინა ასე ვთქვათ, გარჩევაზეც რაღაც საეჭოთ იყო და ეხა შეტევას ცდილობ სხვა მოთამაშეებზე. 7-იანი არიმართლებს თავს, რა ვიცი, და რაღაცა გაეცინა ამ თემაზე, თუმცა ისევ იმას უბრუნდები, რომ მე ვიყავი პირველი, ვინც 7-იანი წამოვაყენე. მადლობა. 6-იანს უსმენთ? მე დამასახელა ვინმეო? აა. ო, მე მივყვებ იმ თამაშს, რასაც ახლა პატიოსნემ ვთამაშობთ. უჯერებთ 9 ნომერის დეტექტივობას და გავაგდეთ 11 ნომერი და ახლა ვაგდეთ 7 ნომერს და 2 ნომერსაც გადაგვიმოწმებს ალბათ ღამის. ეს არის ჩვენი მოთხოვნა ალბათ. და თუ მოგვდება ახლა 9 ნომერი და გვიტოვებს ბოლო სიტყვაში მაინც ვინც გადაამოწმოს. 7-იანი? მოკლედ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ექიმი არ გაიხსნას არავითარ შემთხვევაში, ერთადერთი მარკჩევას მოგცემთ. 9 ნომერი მაინც როიცოდეთ ამღამეს მოგდება ეს ყოველი შემთხვევისთვის. თუმცა არა იმიტომ, რომ დეტექტივი არის, იმიტომ, რომ საკმაოდ კარგი და საინტერესო თამაში დაიდება ეს ნომერისთვის. 3-იანი, 6-იანი დააფასებთ თქვენიანი. იმას თან რითმაში და თან რჩევის სახით. Пас, მე წავწერ საკუთარ თავზე, იმიტომ რომ კაი გეიმი დაიდო.
ჯობაზე არის არა, რადგან მოთხונה ორიანს გადაგიმოწმით და ორიანის ის მომეწონა, რომ ეგრევე შვიდიანს არ დაცხებდა რა ან მაფიოს რა, ჩემთვის, მაგრამ პროსტა ორიანო შენ გადაგამოწო, რომ თუ მართლა პატიოსანი ხარ, პატიოსანი მაინც იქნება, მიხვდი? და 8 ნომერი და 6 ნომერი და ხალხი შენზე იერის აღარ წამოიღებს რა. და მე ერთ მაფიოს მოძებნი თუ ჩემოთ რა და ერთიანის იმის რა ქვია, მანიაკობის კიდე გჯერა ყველას რა. მადლობა პას. მაფიო ხმის მიცემა იწყება. ვინ ფიქრობთ რომ ორიანმა უნდა დატოვოს თამაში? ნოლი ხმა. ვინ ფიქრობთ რომ ექვსიანმა უნდა დატოვოს თამაში? ვინ ფიქრობთ რომ შვიდიანმა უნდა დატოვოს თამაში? და ხმის მიცემა საკუთარ თავზე დამოუძა კიდეც რომ არ მოგეთქოთ. მოკლედ, თამაში რო დასრულდება MVP, წინასწარ გეტყვით რომ გახდება ნომერი 9. იმიტომ რომ გახდება ნომერი 9 MVP. აღონ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არა იმიტომ რომ დეტექტივი, არამედ იმიტომ რომ ძალიან ძალიან კარგად აგიყოლიათ პატიოსანი მოთამაშეები ერთმა მაფიოზმა, რომელმაც თავი გაასაღა, როგორც რა ქვია იმას, დეტექტივი რა. დიდი ალბათობით არის დონი, რომელმაც 11 ნომერი გადაამოწმა და აღმოჩნდა. შენ ვის ფიქრობ ვინა მაფიოზი? 306-იანს, ანუ შენ და Game4-ი რო ერთად თამაშობთ, ეგ ფაქტია, ძალიან ძალიან გაქლიარებს. ახლა გადაამოწმებს სანამ წავა გეტყვით რომ ორი ნომერი ან იყო მაფიოზი ან არა, ანუ მაგის მნიშვნელობა არ აქვს, რომ წავა ეგ ფაქტია რა. იმიტომ რომ არასწორი სლა იქნება ახლა თუთას მაფიოზების მხრიდან ის რომ არ მოკლან თავისიანი. Ну, ესეც მაფიოზებსაც რჩევა. და წინასწარვე MVP. მადლობა. ხამე. მაფია იღვიძებს და ირჩევს მსხვერპლს. მაფია მიიღო გადაწყვეტილება. თამაში შემოდის მანიაკი და გამოუსვავს ცელებს. თამაში შემოდის ექიმი და შეეცდება რომ გადაარჩინოს ის უბედური. თამაში შემოდის დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. თამაში შემოდის დეტექტივი და ეძებს მაფიას. და გათენდა. გათენდა და თამაშ ტოვებს ნომერი 2. უფ, ეგ დანამდვილებით ვიცოდი და აწი შემძლია უკვე ზუსტად თქვა რომ 9 ნომერი არ არის დეტექტივი. და 5 ნომერი არის მაფიას. ეს ნამდვილად შემიძლია ჩემ მხრიდან დავტოვო ეს სიტყვა. მართალია მანიაკი ვერ ამოვიცანი, მაგრამ 9-ში ცოტა იყო შეიტანეთ და 5 ნომერი აუცილებლად მაფიოზი. მე ესე ვფიქრობ. მაყურებელს ხო კითხვით, ანუ გავარდილების კამერები უნდა იყოს თუ არა გათიშული? გავაგზავნოთ ბოდიში. არა, მეტი არაფერს მე ვერაფერს ვერ დავამატებ. ჩემი სიტყვა დავტოვე რომ 5 ნომერს მიაქციეთ ყურადღება და 9 ნომერის ქმედებებში ცოტა შეეჭვი შეიტანეთ. შენ გჯერა რომ 7-11 მაფიოზი იყო? შენ 7 დრო ამოიწურა. საერთო მსჯელობა.
ერთ რაღაცას ვიტყვი. ხო, მე გადავრობიც. ორ ნომერს თუ შეერა, ორ ნომერს თუ შეერა, რომ 7 და 11 მაფიოზე იყო. მაშინ მე ხელს ნამდვილად არ უნდამადებდა, იმიტომ რომ მეორე რაუნდში დავასახელეთ 11 და 6-იან და 7-იან ზრდა. მე რატომ ასახელებ ვერ ხვდები. 7-იანი რო დავასახელა მეორე რაუნდში 2-ანმა, ესეც მართლა დამაფიქრებელი იყო. ხო, და მომისმინეთ ეს ახლა, ეგ მამე იყოს ხმა. ბეკა შენ გადაარჩინა წინაზე ვიდრე, როცა ის იყო, რა ქვია, ფუკი გასროლა იყო, მაშინ ვიღაც გადაარჩინა. რა, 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 ეკინო ვინ გადაარჩინა? 19 გადის, 19 გადის ეხა ყველა ვარიანტი. არ ვიყურთ, მაო, ბაზარი არ არის. ყველა გადის 19 იმის გამო რომ არა, უნდა გამიშვათ, ძმაო, ბაზარი არ არის. გაჩუმდი, გაჩუმდი. ექიმი ვიყავი და გადაამოწმედა ბექა, ბექა დავხილე. ასე რომ გაჩუმდი. აა, მეორე რაუნდში მეტად. კი, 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 8-ი. მაგი მართლა. არა, მაგი ხდება. გენი, გენიტოპია სიტყვებს თუ დაუკვირდით, როდესაც პირველად დავასახეთ, ასე რაღაცა მოს სუ ახსენე. აა, მოიწურა 1 წუთი, 4-იანს უსმენთ. ხო, რავი, ანუ კარგად ითამაშა ამ შემთხვევაში მაფიოზმა, იმიტომ რომ ვიცოდათ, ძალიან ლიან თქვით ვინ გადავამოწყოთ და არ უნდა გვეთამაშა ეგრე რა, ანუ ეხა 2-იანს ამოწყდით და გააგდო 2-იანი არიყო 2-იანი. აა, ყველაზე მეტად აქ სხდომთა საზოგადოებიდან მე ჰიტა მეგონა, რა იმ კარგად თამაშობს ჰიტაც რა, იდეაში ვერ იტყვი რომ მაფიოზია გინდა თუ არა. კარგად მიყვა, მაგრამ ბევრზე სათქმელი არაფერი არ მაქვს რა, აი ბაჩოც შედარებით ისეთი სტანდარტულად თამაშობს, ჯენგოც ის ვიცი უეჭველად, რა ქვია, ბექარო დეტექტივი, ამიტომ დავხილე და გადარჩა. ლუკა სტანდარტულად კარგად თამაშობს. აქტიურები არიან ამ შემთხვევაში ლაშა და ჰიტა, და მე ჰიტაზე ვიტყვი ისევ, წინაზე ჰიტაზე ვთქვი და ჰიტას დავასახელებ ისევ, იმიტომ რომ ჰიტა მგონია. რა ვიცი, ჰიტამ გამართლოს თა. ას. 500 უსმენთ. ძალიან ზუსტი და სწორი არგუმენტები იყო 4-იანის მხრიდან. იდეაში მე ყველას გჯერა რომ 9-იანი არის დეტექტივი და მეორე რაუნდში მე მგონი კარგად გახსოვთ რომ ვამბობდი 6-იან, 7-იან და 11-ს და ჩემი თავის გამაცდების დროს თქვი, ანუ მე ფიზიკურად ვერ ვიქნები მაფიოზი, ეგრე ნაღადარ ვითამაშებდი. რა შეეხება გეიმტოპიაზე, რა უნდა მეთქვა? ანუ გეიმტოპია პირველი თავის გამართლებისას ამბობს, რომ მაფიოზები ამას იზავენ, მაფიოზები ამას გააგდებენ. 9-იანი რო არ გავარდეს, მაშინ აუცილებლად მაფიოზია. და მე უკვე თავის გამართლების მეორე რაუნდზე ამბობდა, რომ 9-იანი აუცილებლად გავარდება და გავარდება. ჩემი აზრით ეს იყო პატარა ნამიოკი, რომ მაფიოზებს არ უნდა გაეგდო 9-იანი, რომ მე ჩვენ 9-იანი აუცილებლად გაგვეგდო. და ესეთი ტრაიჰარდობა ჩემი აზრით ერთ-ერთი ადამიანი შეუძლია. და და ეს არის პატონი დავით ალავიძე. მე მაინც შემაძლებ დავშლები, დავრჩები მიუხედავად იმისა, რომ წინა რაუნდში ძალიან არ მიგვა. ეს დავით ალავიძე ვინ არის? მე მგონია, რომ 6-იან 7-იან და ერთ ჩემი თავ პირველივე არგუმენტი მგონია, რომ 6-7 და ანუ მე ვარパტიოს ამ ხალხი. და მთელი თამაშია ჯერ პატო გავაგდე, შემდეგ მაინი და აი ხა 2-იანის გადამოწმება ჩემი იდეა იყო. თუმცა მოიმანა ქვია 9 ნომერმა რომ აღნიშნა რომ 2-იანი რომ მაფიოზი ყოფილიყო 7-იანს პირველ რაუნდში არ დაადებდა ხელს, ეგ მაგაზრზე მე დავეთანხმე და მე ვფიქრობდი ეგრე. 4-იანზე და 9-იანზე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ რომ პატიოსანი მოქალაქეები არიან, ასევე შენზეც ლაშა და აქედან გამომდინარე შევა სამი ვარიანტი, ან მე მრჩება ყოველ შემთხვევაში. ბაჩო რატომ ბაც ძალიან წნარად თამაშობს და ხმას არიღებს თითქმის. ლუკასთან ერთად მითამაშია მაფიოზ ორივე მაფიოზი რო ვიყავით და მაქსიმალურად ნეიტრალურად თამაშობს, როცა მაფიოზია და თითქმის ვერავინერ შეატყობს. და ჯენგოსაც ეგეთი სტილი აქვს, რომ თუ რაღაცა უარყოფითი როლი მოსდის, ცდილობს რომ აი ბოლო სამი კაცი ადარჩიო, მანამდე ხმა არ მოიწოს და ეს სამი ადამიანი ვფიქრობ დავასახელებ ბაჩოს მაინც. მიღებულია. რუიანს უსმენთ. ხო, ვიტა, მე თავის გასამართლებელი არაფერი მაქვს, ერთადერთი მეოთხე სიტყვას მოусმინე და 9-იანში დავწმუნდი რომ მართლა ის იყო, მაგრამ ეჩვი მეპარებოდა. ერთადერთი მაინტერესებს მესამე ნომრის ის ფაქტი, რომ მეოთხე ნომერმა თუ დახილა და სწორად დახილა და ვერ გააგდეს მაფიოზებმა 9-იან ნომერ, ანუ დეტექტივი და მართლაც დეტექტივი ყოფილა, რატო გონია კიდევ რომ 9 ნომერი არ არის დეტექტივი? ეს პასუხი აუცილებლად მაინტერესებს მესამე ნომრისგან და მე ვასახელებ 3-იანს უბრალოდ რომ მოусმინო. მეტი არაფერი. ბას. მას მიღებულია 9-იანს უსმენთ. ახლა იდეაში ღელვის და ემის ვარიანტი არ გვაქვს, იმიტომ რომ ერთი მაფიოზია დარჩენილი რა, ფაქტია და ანუ შეცდომის დაშვების უფლება გვაქვს რა, თუ რაღაც მაინც და მაინც რა და
ბჭრავის ახლა 4-იანი ясна, მე ясна, 6-იანიც მეპატიოსნება, მაგრამ არ ვიცი, 3-იანი ძალიან არ მომწონხა რა. მართლა უნდა მივხედავთ იმისა, რომ შეიძლება თამაშობ და ეგრევე იმენა წამოხვედით 11-0 დავიწყე ლაპარაკირობ მეთქი ზერმეთ რაღაცები, შენ ემოციებს აკუდებოდა. არ ვიცი, მაპატიერა, შენ თუ გავარდები ძმაო, ამ ხელში მე არ ვიცი. მე ვინ გადავამოწოდა ეგეც არ ვიცი. 5 არა ბიჭო 6 მე პატიოსნება ლაშა რა. ვიანი, მაფიოზი მიდა კაცო რომ ვიპოვო სადამდე ისნახო მაზო კაცო. აი მოვიფიქრე ბიტო ჩვენი თამაშის გამოლობაში ვინ უნდა გადავამოწყო რა. ვინ ვისი ჩადებს ვაფშე ხელს, აი ეგ მე მაინტერესებს. 10-იანი ვეთანხმები რომ ჰიტა უნდა გადავამოწყოს, იმიტომ რომ ამდენჯერ გქონდა ეჭვი ჰიტაზე და მაინც რო დაურწმუნდეთ რო არ არის უნდა გადავამოწყოს. ესე იგი რაღაცა მიგამოწლებულა ეგ ეჭვი, აბა მითხარი. ესე იგი, ჩემთვის ყარო პასიურად თამაშობს ხოლმეო და ეხლა რანაირად გამოდის პასიური თამაში? ცხრიანის დეტექტივობა ეგრევე დაუჯერა. მათ 11-ზე აუწია ეგრევე ხელი, 7-იანზე დაუჯერა ეგრევე რო გადავამოწმა და ეგრევე აუწია ხელი და 4-იანსაც ჯერა რო ესა დოქტორია და მე 9-იანო და 4-იანო რო ვითამაშოთ ხა ერთად და გაკყაროთ ყველა, მაინც მოვიგებთ ჩემი აზრით. ჰიტა დასახელებულია, ხო უკვე? ხო და ჰიტა გავაკეთოთ. ხო და ჰიტა გავაკეთოთ. და ბექა. თუ არ გავაკეთოთ, უნდა გადაამოწმო. დას. 300 უსმენთ. ჩრატო არ მგონია ბეკა, იცი? ანუ რატომ უცებ ეჭვი გამიშთა რომ ბეკა არის მაფიოზი რა. ორიან სანამ მითხოდა წამყვანი რომ მოგდაო, ეს ხელებიც შვებოდა რა, გაიგე? წინას არ ანუ მეთქი მოიშორა და ჩვენ შევყავართ ინტოქსში გადავამოწმეო შეცდომაში რა. ანუ სანამ დაიწყებდა ორიან ლაპარაკს, ამან ესეთი ჟესტი გააკეთა რა. ანუ იმას ვიძახი რომ წინას წარ გააკეთა ეგ და რატო არ ვიცი. თან მით უმეტეს როგორც ეხა ხიტა გააშავა ყველამ და ხიტა გადამოწმა, ეგრე იძახდნენ ორიანზე და მოიშორეს ორიანი და იგივე არ მოხდეს ეხა ჰიტა შემთხვევაში შიშინოკ რა. იმიტომ რომ მე უფრო მეპატიოსნება ხიტა ვიდრე მე შავკარტება ამ შემთხვევაში. რუიანს ფიქრობ უფრო. კანდიდატურები დასახელებულები არიან უსმენთ 6-იანს. მე რომ ეხა გადავამოწმოს, მომკლავენ დიდი ალბათობით რა. მე ვფიქრობ, რომ ეხა მე თუ გამაგდებთ, ან აზრი არა, ვიზეც ვიტყვი, რომ უნდა გადავამოწმოს, იმას გააგდებენ ალბათ დიდი ალბათობით და მე ნამდვილად არ ვარ მაფიოზი. არ ხო არაფერი, მე თვითონ მივიღებ გადაწყვეტილებას. შენ თვითონ მიიღე და მინდა რომ ამ რამუჩი ლაშამ და ოქტომბერსმა დამიჯეროს. იმიტომ რომ მართლა პატიოსანი მოხალხე ვარ და სწორი გადაწყვეტილებები მივიღე ყველა მათამაში. რუიანს უსმენთ? ხალხო, მე პატიოსანი მოქალაქე ვარ. ეხა ვაფშე ტყუილად მადებ დღეს და ძალიან გთხოვ 6 ნომერს თუ აპირებ ამის მერე გადამოწმებას, მეც გადამამოწმე, მაგრამ რეალურად ერთი მაფიოზი დარჩა და რატომღაც ჯენგო რო ვთქვი, რატო ასახელებ მეცხრეს მეთქი, ეგრევე მე შემომიდია. ანუ რატო მიზეზიც მინდა გავიგო ჯენგო შენგან და შენ რომ ვა უცლებლად თქვი, მე რატომ ასახელებ? ყველაზე საეჭვო ჩემთვის 3-იანია, იმიტომ რომ უბრალოდ რა ხამ თქვი რომ რატო დაასახელე, მაინც ხო თქვა მეოთხე ნომერმა ექიმი ვარ გადავამოწმე, დავხილეო. 3-იანს უსმენთ? მე ვარ დეტექტივი. არა, кайფ, მართლა ვიკაიფე. ხაჭო პატიოსანი მოკალაკე ვარ. კაროჩე, დეტექტივს ანუ არ მევარდები ამ ქიტა იდეაში ეხა რა. ესე ნაწილდება ყველაფერი რუიანზე, ანუ ან მე ამ ქიტა ვარდებით. თუ მე გავარდი ამოწმებ ჰიტას, თუ ჰიტა გავარდა ამოწმებ მე. მაგრამ იდეაში ჰიტა თუ გავარდა, ეხა წესნო მორჩს თამაში, თქვენ თუ ფიქრობთ რომ მაფიოზი ეგ არის. მაგრამ მე არა მგონია მაინც ჰიტა იყოს მაფიოზი. ხმის მიცემა იწება 6-იანი, 8-იანი და 3-იანი. ვინ ფიქრობთ რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 3 ხმა? რუიანზე 0 ხმა? და შემდეგი 4 ხმა გავიდა. მაინც ეხა 6-იანი გადაამოწე, მაინც ვიგებ აზრი არა. 3-იანის ბოლოს სიტყვა.
ისე იზამენ ხა პატიოსანი მოქალაქეები. ანუ მე გამაგდეთ მე პატიოსანი მოქალაქე. ისე არ ქნათ რომ ეს ხა თითქმის მოგებული ხელი წააგო. არ გამომა მოიწო. აკ რა იმიღდება რა. მე პატიოსანი მოქალაქეები ვარ. ვინ გოლია თუ რა ვიხარი. ძრავი ბაჩო მეჭובה რა ჩუმოთ. ძალიან ჩუმათა. აი ბიჭო ჩუმათა, რა ვიცი, სუატიური ჩო. მარტო, კაი რა, ხოლი? მე მარტო მასი მახსენე. ნავი. ოკა, არ ვიცი რა, ხოლი, მეც მინდა. ხოლი მეც. ეგი მაგა დაარჩინო 10 ნომერი. ბას. მაფია მოიქო. მაფიოზები იყვნენ 9-იანი, 5-იანი და 8-იანი. ერთიანი იყო მანიაკი, 4-იანი იყო ექიმი. ბიჭო, მე ცუდად გავხდიო, თქვენი არ ვიცი. 11 იყო დეტექტივი. გულები გაუსპავდეთ, სასტავი. აი, პროსტა ორივე ხელი ისეთი მაგარი თამაში იყო, რომ მე აღარ შემიძლია, ბრატ. მე უნდა წავიდე ხა ვიბანაო. დავსხდეთ თუ დავემშვიდობოთ პირდაპირ. დავსხდეთ. კი ბატონო, დავსხდეთ. სასტავი. უბრალოდ ლაიქები მოხოდეთ. მეტი არაფერს არ გთხოვთ, ეს უბრალოდ ავაფარე ახლა. ორივე რომელი თამაში უფრო ჯობდა? პირველი თუ მეორე? პირველი თუ მეორე? აი ეგ თემა არის ეხლა. მხოლოდ ეგ თემა არის, მეტი არაფერი. პირველი ჯობდა თუ მეორე? დიო, მიუწეგ აქ მიკროფონს. პირველი ჯობდა თუ მეორე? აი მაგას ფიქრობ ეხლა რა. მეორე. ეს რა თამაში იყო, ბრატ? რა მოხდერდი ეს რა იყო? მე მაფიოზი ცოცხალი. ჩემი დედას ვიცოდი, წავიდე. ეს მოგებული ხელი წაწა. წავიდე. ეს ასტაო. აი ეს მეორე ხელი წაყოლეთ რომ ითამაშე მარტო Game Forum და გითხარით. კაროჩე, არ შემარგეთ თამაში, მაგრამ რა ყალეზემრიდი. და შენ Game Top-ზე თუ იცოდი, ეგ ამბავი, რატო არ მოყევი? არანაირი აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ პირველივე ჯერზე პატორო გაიხსნა, რა ქვია იმას, ანუ გეტყვით რა. პირველივე ჯერზე როგორც კი პატო გაიხსნა დეტექტივად, ეგრევე ყველა ყალბ დეტექტივად აღიარა და შესაბამისად მე მეც ჩავდე პატოში ხელი. ბუნებრივია რომ დეტექტივის მოშორების პროცესში მე მაგარი დაემ, რომ დორმა გადაამოწმა დეტექტივი. კი, დორმა გადაამოწმა დეტექტივი. აღიარა და წეიღო და წეიღო. არ ეთქო რა და მე ბუნებრივია ვეღარ გადაამოწმებდა და აზრი არ ქონდა რა. მაგრამ ბაჭო, გითხარი, აი ეს ჟესტმა დაწვა Game Forum-ია. ხო, რატო გაიხსენი მაგას? რეალურად მე მაგ ვაპირებდი. ვაფშე არ ჭირდებოდა გასა რა. ხო, გასა არ ჭირდებოდა ექიმს რა. ანუ მსგავს სიტუაციაში არის ძალიან მარტივი. მე გამიხარა ადგილი რა. ის რომ Game Forum-ია არ გავარდა და ის რომ ექიმა დახილა Game Forum-ია, ანუ აა ერთი სვიცი რო ერთ რაღაცას ვიტყვი რა. ერთ რაღაცას ვიტყვი. უნდა გაეგო, გაეგდო Game Forum-ია. ერთ რაღაცას ვიტყვი. ეგ არა. თქვენ უნდა გეთამაშოთ. არა, ერთი წამი რა. თქვენ უნდა გეთამაშოთ ჯერ Game Forum-ის დეტექტივობით და მე პატოს დეტექტივობით. აი ეს Game Forum-ის რომელ დეტექტივს უნდა დავაჭერო პირველი ვერსია? ანუ მის მინე. რომელი დეტექტივი იქნება? ბალანსი უნდა გეთამაშოთ აქედანაც და იქიდანაც. რომელი დეტექტივი იქნება? ბიჭო, მის მინე. 5-იანი უნდა გაგიგდოთ უეცრად. ერთი თვე აღარ ვითამაშებ, აღარ ეყარე. პატო, შენ რომ დეტექტივი იყავ, ვერ დავიჯერებ. აი ნერვები მომეშალა, ორი ხე ყლესავით ძივარ მარტო, ბიჭო, დეტექტივი. კარგი. ერთხელ მესმის არავის შევრაცხმას არ ვაყენებ, არა მეორე ხელზე რაღაც უნდა დასვიჯოს. ყვილად მოგიწოდე. ბატონო, რა ხვლა ეგრე გამოვიდეს? ბა დეტექტივი იყო. არა ბიჭო, გევიგე, თქვაო ეგრე რო გამოვიდა, მაგრამ პირველ ხელზე დეტექტივს ვინ უჯერებს, ბიჭო? ბიჭო, პირველ ხელზე დეტექტივს. არა, მაგას შეიძლება ხმებით, 5-იანი უნდა გაგეყვანა და არა მედაპატო. მედაპატო უნდა დაგეტოვებინეთ მაგიდაზე. ეგ იყო სწორი თამაში, ჩემი აზრით. ხო, ბიჭო, ორი და მეორე არ უნდა გასულიყო. არც ერთი და არც მეორე დეტექტივი არ უნდა გასულიყო.
ან თუ პატო გაუშვეს, მე რა ფიქრი არ უნდა გაგეშვეს. სიცილით აზრი არ ქონდა, პროსტა ვაფშე რეალი აზრი არ ქონდა იმენა რა. მე ცუდად პატო ნუ ანუ არა, ძართული თამაში იყო რა. აი რატო დაიქო რაკეტი დავიპარე რა. ეგ რა შუაში არის? მე სპონსორ სტრიმინგს გავაცხინე, ბავო, ამის გული ზოდა მე ვედი, აგე და დებილივით ვიჯექი მეორე წელს. არა, ძმაო, ეხა რა. ე რაფერ არა, რა, წევედი ახლა და აქ უკვე გავსტრიმო 4 საათამდე ბოლოს მიყვა და 10 საათზე თეატრში უნდა წევიდე ჩემო. გასაგები არის მესმის. მე დაფერ მუღამი ვერ ნახე, ძმაო, ვერანაირი. გასაგებია, მაგრამ ანუ ესეთი თამაში არის, ხო ხდები? ბიჭო, გელვიგე პირველზე კაი ვზივარ არაფერი, მაგრამ მეორე ჯერ. კაროჩე, არ დავიდე. პატო, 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 გორე. ეს ტიმო არ და გოუჯერა ყველა. გეთქვა, ე, გეთქვა, ე, ყველაფერი შენ შენ რო დაგასახელეს და რო, კაროჩე, პატო არის მაფიოზი, არაფერი არ თქვი. უბრალოდ თქვი რომ დეტექტივი ვარო. რა არ თქვი? გადაახვალე უყურეს, მაგრამ აუ. არა, უყურე, არა, ანუ მე დავიჯერე რომ ღედი სიმღერა იყო ეგ უფრო რა, ანუ უკვე გვარდებოდა. არა, არა, ძართული იყო, მაგრამ მაინტერესებს ჩაწერას არ მოვჩედიო ან ჩაწერას არ მოვჩდა ეს ყველაფერი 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 უნდა მეთქვა გიორგი ზოვას გავიცი არა არა რაღაცა უნდა გეთქვა უფრო მეტი მოგი მეგობრო მოგი ფერი დებილურად მომაწვა ბოზიშვილი გამოვყალიბდი კაცო კარგი ბიჭო კარგი კარგი მოკლედ მეგობრებო დაალაიქეთ გამოიწერეთ არხები და შევხვდებით შემდეგ სტრიმებზე დარწმუნებულიათ რომ გავსარიყავ პატო მეგუე კარგად კარგად სასტავი კარგად ძალიან კარგად კარგად bye.